პირველ რიგში მოგესალმებით პროფესორი ჯორჯიას სახელით. მე გახლავართ პროფესორი ჯორჯიას მმართველი პარტნიორი ლიკა ქარდავა. პროფესორი ტოქსი ჩვენი ახალი რუბრიკაა, რომლის მედია პარტნიორია BMG, ხოლო ტექნოლოგიური პარტნიორი კომპანია Solvit. რუბრიკის ფარგლებში ორ კვირაში ერთხელ შემოთავაზებთ უძრავი ქონების და მშენებლობის ინდუსტრიის უახლეს ტენდენციებს, ექსპერტულ შეფასებებს, პროგნოზებს, ადგილობრივი და გლობალური ბაზრის სიახლეებს. დღეს საკმაოდ საინტერესო დღე გვაქვს წლის ბოლოს წამყვანი უძრავი ქონების კომპანიების რესპონდენტებთან ერთად შევაჯამებთ სექტორის საინვესტიციო გარემოს 2020 წლის ჭრილში და ასევე ვისაუბრებთ 2021 წლის მოლოდინებზე. დღევანდელი რუბრიკის სტუმრები არიან ირაკლი კილაურიძე, Colliers Georgias მმართველი დირექტორი, მარია მასათიანი, კომპანია Remax Capital-ის მფლობელი და ბროკერი, თორნიკე კორძაია, TBC Capital-ის კვლევების უფროსი და ასევე თეკლა იამაღაშვილი, Cushman & Wakefield Georgias საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან რუბრიკაში სტუმრად. ალბათ ყველანი დამეთანხმებით რომ უძრავი ქონების სექტორისთვის 2020 წელი გამოწვევებით სავსე წელი იყო და ყველა სექტორის შედეგებზე აისახა რეალურად კრიზისის გავლენა. აი ამ სამედიცინო კრიზისის პარალელურად გლობალურად თუ ლოკალურად ინვესტორების განწყობები შეიცვალა, ინვესტიციები დაპაუზდა და ყველანი ვიმყოფებით მოლოდინის რეჟიმში. წლის შედეგებს თუ შევაჯამებთ გლობალურ ჭრილში, რამოდენიმე მნიშვნელოვანი ტენდენცია გამოიკვეთა, ასე მაგალითად სესხების განაკვეთი მსოფლიოში ისტორიულ მინიმუმზე, რამაც გარკვეულ ბაზრებზე დაასტიმულირა მოთხოვნა უძრავ ქონებაზე. რაც შეეხება საოფისე უძრავი ქონების მიმართულებას, დატვირთულობა და იჯარაზე მოთხოვნა პრაქტიკულად ბევრგან შემცირებულია დიდ მეგაპოლისებშიც კი. გაზრდილია მოთხოვნა ლოგისტიკურ ცენტრებზე, რაც შეეხება საცხოვრებელ უძრავ ქონებას, შეინიშნება საცხოვრებელი ბინების და სტუდენტური სახლების საოფისე მიზნი დატვირთვა, მოთხოვნა უფრო დაცულ, იზოლირებულ, ეკოლოგიურად სუფთა გარემოში არსებულ საცხოვრებელ სახლებზე და რაც მნიშვნელოვანია, ასევე ეკოლოგიაზე და გარემოზე ზრუნვა მშენებლობის და უძრავი ქონების სექტორის პრიორიტეტი ხდება. კიდევ სხვა მრავალი ისეთი მნიშვნელოვანი ტენდენცია, რომლის შესახებაც დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ უფროსი რომ ისაუბროთ და საინტერესოდ ისაუბრებთ. საინტერესოა სწორედ აი ამ გლობალური კონტექსტის გავლენა ჩვენს ბაზარზე, ასევე ადგილობრივი ბაზრის მდგომარეობა. ირაკლი, პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, Colliers Georgia COVID წლის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად აკვირდებოდა უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებს და სპეციალურად თქვენს მიერ შექმნილ პლატფორმაზე Recom-ზე სისტემატურად ანახლებდით ინფორმაციას ბაზრის მდგომარეობის შესახებ. საინტერესოა წლის ბოლოს მდგომარეობით თქვენი შეჯამება, რომ იმოვიხილოთ და ვისაუბროთ იმაზე, თუ რა მდგომარეობაა საცხოვრებელი საოფისე კომერციული უძრავი ქონების მიმართულებით და როგორი იყო საინვესტიციო კლიმატი წლის ბოლოს მდგომარეობით. მათ შორის იპოთეკური სესხების სუბსიდირების ეფექტებიც რომ მოვიცვათ, ალბათ განსაკუთრებით ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესო იქნებოდა ეს შეჯამება, იგივე როგორ შეიცვალა ფასი, მოთხოვნა, ვაკანტურობა და საერთოდ რა სურათი გვაქვს დღეს. მადლობა ლიკა, პირველ რიგში მოწვევისათვის გილოცავ ახალ პროექტს, ძალიან საინტერესო და სასარგებლო პროექტს. რაც შეეხება უძრავი ქონების სექტორს, ხო ალბათ ყველანი თავხდებით, რომ ძალიან საინტერესო წელი და სიურპრიზებით სავსე წელი გამოდგა 2020 წელი. ვიცით რომ წლის დასაწყისში, რა ვიცი, უძრავი ქონების ბაზარი ზოგადად რო ავიღოთ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ვითარდებოდა და ამ წლის დასაწყისიც, ასე ვთქვათ, მაგის კარგი მაჩვენებელი იყო, თუმცა ნუ დაახლოებით მარტის შუაში თებერვლის ბოლოს პანდემიამ
ყველას გეგმები შეცვალა, მათ შორის საქართველოს გეგმებიც და უძრავი ქონების სექტორის გეგმებიც. ნუ ალბათ ცოტა უფრო სექტორულად ნამივყვეთ, იმიტომ რომ ამან ყველაფერმა გავლენა სხვადასხვა სექტორზე სხვადასხვანაირად იქონია. ალბათ ყველაზე ესეთი მოცულობითი და რაც საქართველოს ეკონომიკაზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს, ეს არის ტურიზმის სექტორი, რაც ჩვენი მსხვერპლ ასე ვთქვათ, სასასტუმრო უძრავ ქონებაზე აქვს ძალიან დიდი ეფექტი. ნუ მოგეხსენებათ, რომ ახლა ჩვენი საქართველოს ტურიზმი დაახლოებით 70% დამოკიდებულია საერთაშორისო ასე ვთქვათ ვიზიტორებზე და მხოლოდ 30% არის ადგილობრივი ტურიზმი. ნუ რასაკვირველია, ხა ეს ჩაიკეტა მთლიანად საზღვრები, გაჩერდა ეს საერთაშორისო ტურიზმი და ამან ძალიან დიდი უარყოფითი გავლენა იქონია ამ სექტორზე. ნუ რასაკვირველია, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერმა შემდგომ სასტუმროების დატვირთულობაზე და მათ შემოსავალზე. და ზოგადად ამ ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, მიბმულ სხვადასხვა ასე ვთქვათ, ბიზნესებზე და იმათთან დაკავშირებულ უძრავ-ქონებაზე. ნუ დატვირთულობებზე აქ საუბარი ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ფაქტიურად გაჩერებული იყო ბაზარი და ეხლა რაღაც კონკრეტულ დატვირთულობების ანალიზი არასწორ მაჩვენებელს მოხდა. ამიტომ ამ სექტორს საერთოდ აღარ ვაკვირდებოდით აი დატვირთულობების და ფასების კუთხით, იმიტომ რომ ძალიან არარელევანტური რაღაცა არის. რაც შეეხება სხვა სექტორებს, ნუ საინტერესო ალბათ ყველაზე დიდი სექტორი რაც გვაქვს საქართველოს საცხოვრებელი უძრავი ქონების სექტორი. ნუ სექტორმა ჩემი აზრით აჩვენა, რომ საკმაოდ ზოგადად ძალიან ჯანსაღი სექტორი არის და გარკვეული პატარა სტიმულების და მეშვეობით საკმაოდ სწრაფად დაიწყო აღდგენა რა. ანუ ამაზე ციფრებიც მეტყველებს, იმიტომ რომ როგორც კი გაიხსნა, ასე ვთქვათ, მოიხსნა შეზღუდვები, ტრანზაქციები, ძალიან სწრაფი ტემპით დაიწყო დაბრუნება, რაღაც მომენტში ვარსები ოქტომბერში რაოდენობა ცოტა გადააჭარბა კიდეც, შესაძლებელია დაგროვილი მოთხოვნის ეფექტებიც, მაგრამ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ საცხოვრებელი უძრავი ქონება საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, ჯანსაღი სტრუქტურა აჩვენა თავის თავში და მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ აი ეს სტიმული რაც გააკეთა სახელმწიფო ამ შემთხვევაში იპოთეკური შესახების და კრედიტების კუთხით, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა არა მარტო ასე ვთქვათ თვითონ ტრანზაქციების რაოდენობაში და ფინანსურად, არამედ ვფიქრობ, რომ ზოგადად ამ დარგის მიმართ ნდობის არდაკარგვაში ძალიან დიდი როლი ითამაშა და ახლა ის ხალხი, ვინც ისედაც აპირებდა ვთქვათ რაღაც უძრავი ქონების შეძენას, რო არ ყოფილიყო ეს სუბსიდირების პროექტი, იმათაც რწმენა გაუმყარდათ რა, ანუ ასე ვთქვათ, დეველოპერებს არ შეექმნება დიდი ფინანსური პრობლემები, სახელმწიფო გვერდში უდგას და მოემანა ეს ვთქვათ აი ეს პროცესი რა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გაწყვეს ხო ამ სექტორში, ამან შეუწყო ხელი, რომ შემცირებული არის რასაკვირველია ჯამში, მაგრამ არ არის კატასტროფულად შემცირებული, ახლა ფასებსაც რო ვაკვირდებით დოლარში, ახლა ახალ აშენებელ დეველოპერების ბაზარზე. ფასები შეიძლება ითქვას თითქმის არ არის შეცვლა 5%-იან ვარდნას ვაკვირდებით და ნუ მეორად ბაზარზე თითქმის არ არის რაღაც 0.5%-იანი ვარდნა და დოლარებში გამოსახული რასაკვირველია. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ზოგადად საცხოვრებელი უძრავი ქონების სექტორმა კარგად აჩვენა თავისთავი ამ კრიზისის დროს, საკმაოდ ესეთი რეზისტენტული გამოდგა და პატარა სტიმულებიც ჩქარა მოახერხა აღდგენა. რასაკვირველია, ბაზრის შიგნით არის გარკვეული მოძრაობები, ეხლა მაგალითად აი უფრო საშუალო სექტორიდან მოთხოვნა ინაცვლებს უფრო ეკონომ სექტორში, რაც ბუნებრივი არის, ხა ზოგადად ეკონომიკური კრიზისის დროს ფიზიოლოგიურად უნარიანობა იკლებს მოსახლეობის და შესაბამისად ვიღაცას თუ შეეძლო ვთქვათ ადრე რაღაც 200,000-იანი ბიზნესი შეძენა, ეხლა შეუძლია ვთქვათ 150-იანი შეძენა და ეს ბუნებრივი ასე ვთქვათ მოძრაობაა საშუალოდან ეკონომიკაში, რამაც ფაქტიურად აი ეს შეწონილი ფასი, რაც ეს 5%-იანი ფასი, აი ფაქტიურად მაგის გამოწვეულია ეს შეწონილმა ფასმა ამ ბაზარზე დაახლოებით 5% დაიკლო დოლარში გამოსახული. რაც შეეხება სხვა სექტორებსაც, რომ მოკლედ გითხრათ, საოფისე ბაზარი ისეთ საინტერესო პერიოდს გადიოდა თვითონ ამ პანდემიის გარეშეც, იმიტომ რომ ძალიან დიდი მიწოდება, ასე ვთქვათ, იგეგმებოდა უკვე წელს, განსაკუთრებით ჭავჭავაძის გამზირის ტერიტორიაზე 3 ახალი დიდი პროექტი ემატებოდა, რაც მნიშვნელოვნად ზრდიდა, განსაკუთრებით A-კლასში დიდ მიწოდებას და ისედაც ველოდებოდით, რომ ზოგადად საოფისე ბაზარში ფასების ტენდენცია ნელ-ნელა დაიკლებდა და ნუ ეს საოფისე ბაზარი ასე ვთქვათ, ბოლო რამოდენიმე წელსაც რო დავაკვირდეთ, ნელ-ნელა იკლებს საშუალო შეწონილი ფასიდან დაახლოებით აღმოსავლეთ ევროპის ფასებთან, ასე ვთქვათ, თანაბრდება. ნუ აქ რასაკვირველია გამოწვევები კიდევ უფრო გამძაფრდა, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ არიან კომპანიები, რომლებიც უფრო მოყვნენ, ასე ვთქვათ, ამ კრიზისში და მათი გადახდის უნარიანობა მნიშვნელოვნად შემცირდა. ჩვენი ანალიზით დაახლოებით მთლიანი საოფისე A-კლასის სექტორში 30%-ია ესეთი
კომპანიების წილი, რომელსაც უკავიათ ეს ბაზარი, რომელსაც ასე ვთქვათ, ცოტა მაღალი რისკის შემცველი ბიზნესები არის ამ პანდემიიდან გამომდინარე და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ საოფისე ბაზარში ალბათ იქნება შემდეგ წელს უკვე ეს მოძრაობა, გარკვეული კომპანიები A-კლასიდან B-კლასში გადაინაცვლებენ. ზოგიერთი კომპანიები სხვა შორის, რომელსაც ნაკლებად შეეხო პანდემია და მათი მსხვერპლობით უნარიანობა არ შემცირებულა, შეეცდებიან რომ გაიუმჯობესონ პირობები იგივე ფინანსური ასე ვთქვათ ფასების შენარჩუნებით და შეიძლება დავინახოთ რომ B-კლასიდან ვიღაცა A-კლასშიც გადაინაცვლოს. რა მოკლედ რაღაც მოძრაობები და ასე ვთქვათ ტრანზაქციებს ველოდებით ამ მიმართულებით, ანუ ბაზარი ცოცხალი იქნება, ზოგიერთი ასე ვთქვათ მოიკლებს, ზოგიერთი მოიმატებს. თუმცა ეს მოძრაობა რო იქნება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და კარგი მაჩვენებელია კრიზისის პერიოდში. სავაჭროს რაც შეეხება, აქ ცოტა უფრო ჩვენი აზრით უფრო რთულადაა საქმე. ხა მაგალითად რო დავაკვირდეთ თავარ სავაჭრო ქუჩებს, მაგრამ სასახად არის რომ მაღაზიები კეთდება ხა უბრალოდ კლევის გარეშეც ასე ვთქვათ ყველანი ვხედავთ რომ ძალიან ბევრი ვაკანტური ადგილები გაჩნდა. ჯამში შემიძლია გითხრათ რომ დაახლოებით მხოლოდ პირველ ნახევარში დაახლოებით 60 კონტრაქტი ასე ვთქვათ გაუქმდა ამ ძირითად სავაჭრო ქუჩებზე, რაც დაახლოებით 7000 კვადრატული მეტრი არის და ნუ ვაკანტურობები საკმაოდ მნიშვნელოვნად იწევს რა, ანუ დაახლოებით თუ იყოს სადღაც, რა ვიცი, 2-3%, დღეს არის უკვე 11-12% და ვფიქრობ, რომ შეიძლება ეგ ტენდენცია რაღაცნაირად გაგრძელდეს კიდევაც. იმიტომ რომ ვაჭრობა ძალიან დიდად არის დამოკიდებული. ჩაგეკითხებით. დიახ. ეს მოიჯარეები სხვაგან გადავიდნენ, ანუ რაიმე ესეთი რელოკაციის ტენდენცია შეინიშნება თუ დროებით შეაჩერეს საქმე. ძირითადად არის, რომ ძირითადად აუქმებენ მთლიანად რა, ანუ ძირითადად აჩერებენ ასე ვთქვათ, მოვაწეობას რა. ანუ დიდი ნაწილი რასაკვირველი ეს არესტორნო ბიზნესიც არის, რომელიც პირდაპირ ტურიზმზე არის მიბმული, ბევრი არის ასე ეს ტანსაცმლის fashion retailer-ებიც. ანუ სხვადასხვა ის არის რა და ძირითადად ხედავთ, რომ ამ street retail-ზე უფრო შემოდის სუპერმარკეტები, ბანკები, მომსახურე კომპანიები, რომელიც ზოგადად აი ესეთ ტიპის დამქირავებელს რო ხედავ მთავარ სავაჭრო ქუჩებზე, ეს ნიშნავს, რომ ძალიან დაბალი მსხვერპლობით უნარიანობაა მოსახლეობის რა, ანუ თვითონ ბაზრის დაბალ განვითარებაზე და ასე ვთქვათ მის რეგრესზე, ასე ვთქვათ, ამ რეგრესის მაჩვენებელი არის. ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ არის თვითონ სავაჭრო ცენტრებიც რა, ეხლა ჩვენ რა მონაცემებიც გვაქვს, აი სავაჭრო ცენტრები, რომელიც შედარებით ტურისტულ ადგილებში იყვნენ ლოკაცია ჰქონდათ, მათ ჯამურად ბრუნვა დაახლოებით 30-40%-ით დავარდნილი, ანუ სავაჭრო ბრუნვა მთლიანად რაც ჰქონდათ და უფრო ქალაქის ცენტრში განლაგებულ სავაჭრო ცენტრებს დაახლოებით 20%-ის პარკლებში აქვთ ეს ბრუნვა დავარდნილი. ნუ რასაკვირველია გვინდა არ გვინდა ეს ყველაფერი აისახება საიჯარო შემოსავალზე იმ სტრუქტურული უძრავი ქონების ფლობელებისათვის. აქვე მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ სავაჭრო ცენტრებმა ჩვენი აზრით უფრო მოქნილობა გამოიჩინეს და შეძლეს მოლაპარაკება დამქირავებლებთან და ნუ გაითვალისწინეს ეს პირობები, რომ მათი შემოსავლებით ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად არის შემცირებული და ვფიქრობთ, რომ ამ სექტორში ზოგადად ტენდენცია უკვე დაიწყო და შემდეგი წლების განმავლობაში ასე იქნება, რომ ეს ბიზნესი ფაქტურად დაიწყებს რისკების გადანაწილება მოხდება რა. ანუ არ მოხდება უფრო ფიქსირებული იჯარებიდან ნელ-ნელა გადავლენ ბრუნვაზე მიბმულ იჯარებზე. ანუ რას ნიშნავს, რომ თუ მე შევძლებ და ვივაჭრე კარგად, შევძლებ რომ მეტი გადაგიხადო. რაღაცნაირად თითქოს ეს რისკების გადანაწილება მოხდება, რაც ჯანსაღი და სწორი პროცესი არის, მარტო ჩვენთან არ ხდება ეს ყველგან, სადაც გვაქვს ოფისები და სადაც ვაკვირდებით ამ სექტორს, თითქმის ყველგან ერთი იგივე ტენდენცია არის და ვფიქრობ, რომ ეს სწორი და ერთ-ერთი გზა არის, რომ არ დაიცალოს მოვლები, იმიტომ რომ თუ დღეს როგორი მდგომარეობა ისე დღეს თუ დაკარგავ მოიჯარეს, მისი ასე ვთქვათ, თავიდან შემოყვანა ძალიან რთული არის რა და ამიტომ რაღაცნაირად უნდა მოუვაროთ ვინც ყავს და ყველანაირად შევეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ ესენი. ეს არის ზოგადად, ანუ ჭირია ასე ვთქვათ, სექტორების მიხედვით, მე მგონი არც სექტორი არ გამომწვია, ხა ლოჯისტიკურ და იმას სასაწყობო სექტორი იმდენად პატარა არის, რომ მან რამე დასკვნების გამო ძალიან რთული არის, თუმცა ზოგადად ევროპაში და მსოფლიოშიც გაზრდილი არის მოთხოვნა სასაწყობო მეურნეობებზე, იმიტომ რომ ზოგადად ეს e-commerce-ის თემა წამოწია, ასე ვთქვათ, უფრო აქტუალური გახდა და შესაძლებელია ჩვენთანაც რაღაც მოძრაობები დაიწყოს ამ მიმართულებით, თუმცა რაღაც ბაზარი იმდენად მცირე არის და ამ ბაზრის ძალიან დიდი ნაწილი თვითონ owner occupied ბიზნესი არის, იმდენად რომ რაღაცა იმ საიჯარო იმებზე დიდ რხევებს არ ველოდებით მაინც რა. თუმცა მოთხოვნა ზოგადად გაზრდილი არის.
ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შეჯამებისთვის. მარიამ, თქვენთან გადმოვალ, თქვენ წარმოადგენთ საერთაშორისო კომპანია Remax Capitals და საინტერესოა თქვენი შეჯამება 2020 წლის ჭრილში, რა შეცვალა COVID-მა 2020 წელს და როგორი იყო განწყობები თუნდაც თქვენი კლიენტების ან საერთაშორისო პარტნიორების, რომლებიც გიგმავდნენ აი ამ COVID-ის წელს ინვესტირებას უძრავ ქონებაში, საინტერესოა თქვენი ხედვები ამასთან მიმართებაში. მოგესალმებით, მადლობა ლიკა, შენ და Property Georgias ამ ძალიან საინტერესო რუბრიკისთვის და ამ შესაძლებლობისთვის, რომ ერთად შევაჯამოთ ეს საკმაოდ რთული წელი, გავაანალიზოთ, როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ ამ გამოწვევებს, რაც პანდემიამ დაგვიყენა. ირაკლიმ ძალიან დეტალურად სტატისტიკის დონეზე ისაუბრა და მიმოიხილა კრიზისის გავლენა სხვადასხვა სექტორებზე ბაზრის, ამიტომ ამაზე არ შევჩერდები, სრულად ვიზიარებ ჩვენი კომპანიის ხედვაც და დაკვირვებაც სწორედ ასეთი არის სეგმენტების მიხედვით. მე მინდა შემოგთავაზოთ, რომ მსჯელობა გავაგრძელოთ უფრო ანალიტიკურ ჭრილში ჩვენი ბაზრის სხვა ბაზრებთან შედარებით და საერთაშორისო პერსპექტივების გათვალისწინებით. ჩვენი მაყურებლისთვის, რომელიც შეიძლება იმდენად ჩახედული არ იყოს ამ სფეროში და არ იცნობდეს განსაკუთრებით საინვესტიციო უძრავი ქონების სპეციფიკას, ოდნავ შორიდან დავიწყებ და ვიტყვი, რომ პანდემიამდე საქართველოს საკმაოდ ისეთი სწრაფი ტემპით იმკვიდრებდა საინტერესო საინვესტიციო შესაძლებლობების მქონე ქვეყნის სახელს. ეს ტენდენცია იყო მზარდი და როგორც წესი, ასეთი ტიპის ტენდენციები, როგორც ტურიზმში, ასევე უძრავი ქონების სფეროში, ესეთი ზვავისებური ეფექტით სწრაფად ესე ვთქვათ იზრდება ხოლმე, დისტემპი გააჩნია ხოლმე და შესაბამისად ძალიან მალე შეიძლებოდა რომ საქართველოს დააპოზიციონირებოდა და დააპოზიციონებულიყო როგორც ერთ-ერთი ყველაზე მომხიბლელი ბაზარი უძრავი ქონების ინვესტორებისთვის. რა განაპირობებდა მაშინ ბაზრის ამ მომხიბლელობას და ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად რა იყო ის მაჩვენებლები, ასე ვთქვათ, რაც საინტერესოს ხდიდა ამ ბაზარს ინვესტორისთვის. პირველ რიგში ძალიან მარტივად, რასაკვირველია, ბევრი სხვადასხვა ფაქტორია, მაგრამ პირველ რიგში ეს იყო მარტივად რომ თქვა ჩვენი მსმენელისთვის, იჯარით მიღებული შემოსავლის შეფარდება ქონების ფასთან. ასე ჩვენ ვიძახით ამონაგებს, yields ინგლისურად და საქართველოში ეს იყო დაახლოებით 8-დან 12%-მდე. ანუ ადამიანის ქონება შეიძენდა წლიურად ამ ქონებიდან იჯარით მიღებული შემოსავალი უდრიდა 8-დან 12%-ს ამ ქონების ფასს, ანუ ინვესტიციას. ეს მაჩვენებელი ევროპის განვითარებულ ბაზრებზე დაახლოებით ასევე ამერიკაში 3-4%-ს შეადგენდა სულ. შესაბამისად, აქ ბუნებრივი იყო ჩვენი ქვეყნის მიმართ საკმაოდ მაღალი ინტერესი ინვესტორებიდან. თუ სხვა ფაქტორებიც ამასთან ერთვის, როგორიც არის მზარდი მეშეპე, დაბალი ინფლაცია, დაბალი კორუფცია, გამარტივებული ადმინისტრაციული პროცესები და პროცედურები, გამჭვირვალობა ბიზნეს პროცესების, საკუთრების უფლების უზენაესობა და ბევრი სხვა ფაქტორი, ასეთ შემთხვევაში ინვესტორისთვის ქვეყანა განიხილება ძალიან მომხიბლელად და ჩვენ ძალიან ახლოს ვიყავით იმასთან, რომ სწორედ ასეთი ბაზარი დაგვემკვიდრებინა. სამწუხაროდ ჩვენი დაკვირვებით დღევანდელმა პანდემიამ და უფრო მეტად იმან თუ როგორი რეაგირება გააკეთა ბაზრის მოთამაშეებმა ამ პანდემიის მიმართ დაგვეყენა რისკის წინაშე, რომ ჩვენ შეიძლება ეს პოტენციალი დავკარგოთ თუ რაღაცა გარკვეული ზომები არ იქნა მიღებული. მე ვფიქრობ, რომ საერთაშორისო პერსპექტივის დაკარგვა და საქართველოს უძრავი ქონების შესაძლო წაშლა იმ მსოფლიო საინვესტიციო რუქიდან არის ყველაზე დიდი ნეგატივი, რაც ჩვენ მივიღეთ ამ პანდემიით, რასაკვირველია უძრავი ქონების კუთხით ვაფასებთ, თორე ძალიან ბევრი სხვა გამოწვევა გვაქვს პირველ რიგში ჯანმრთელობის და სიცოცხლის კუთხით. თუ უძრავი ქონების კუთხით შევაფასებთ, მე მიმაჩნია, რომ ყველაზე უფრო დიდი ნეგატივი ეს არის საერთაშორისო საინვესტიციო მომხიბლელობის დაკარგვა, რასაც თავისი მიზეზები აქვს და მინდა მოკლედ მოგითხროთ ამის შესახებ.
პირველ რიგში ეს არის რასაკვირველია ტურიზმის გაჩერება და ტურისტების ნაკადის შემოდინების შეჩერებასთან ერთად ჩვენ დავკარგეთ პოტენციური ინვესტორები, ვინაიდან ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ ეს ტურისტები, რომლებიც ქვეყანას ათვალიერებდნენ, ასევე ეცნობოდნენ საინვესტიციო წინადადებებს, უძრავი ქონების ლისტინგებს და შეთავაზებებს და ხდებოდნენ ამ უძრავი ქონების მყიდველები. ეს იყო უფრო, ასე ვთქვათ, მომცრო ინვესტიციის შესაძლებლობის მქონე ინვესტორები, მაგრამ რაოდენობრივად ასეთი ინვესტორი ბევრი იყო, ისინიც განიხილებიან როგორც უძრავი ქონების ინვესტორები, რომლებიც ბათუმში თუ გუდაურში თუ ბაკურიანში თუ თბილისში, აი მათი ვიზიტების დროს ყიდულობდნენ საინვესტიციო ბინებს, შემდეგ გასაქირავებლად, ასევე მათ შორის იყვნენ უფრო მსხვილი ინვესტორებიც, რომელსაც მოწონდათ ქვეყანა და ყიდულობდნენ მიწებს ან სხვადასხვა ჰოსპიტალიტეტ და ტურიზმის სფეროს თქვათ ობიექტებს და შემდეგ ამას ანვითარებდნენ. რასაკვირველი ამას მოყვებოდა პირველი უცხოური პირდაპირ ინვესტიციები, რასაც თავისი ეფექტი ჰქონდა ეკონომიკაზე, ინფლაციის შეჩერების კუთხით და მიდიოდა ის პროცესი, რომელიც პოზიტიურად გავლენა ჰქონდა სრულად ეკონომიკაზე. ეს ფაქტორი ყველაზე უფრო მარტივად გამოსწორებადია, ვინაიდან ტურიზმის აღდგენასთან ერთად სავარაუდოდ ასეთი პოტენციური ინვესტორები ჩვენ დაგვიბრუნდებიან, მაგრამ რა დახვდებათ ქვეყანაში, როდესაც დაბრუნდება? ეს არის კითხვა. მეორე ფაქტორი, სწორედ ამას მივყავართ მეორე ფაქტორთან, ეს არის აი ამ ამონაგების შემცირება, რაზეც მე ვისაუბრე, 8-12%-იანი ამონაგები, რაც გამოიწვია უბრალოდ იჯარის მკვეთრმა შემცირება. თუ ფასები შემცირდა დაახლოებით 5% და ისიც არა საინვესტიციო უძრავი ქონების კუთხით, არამედ სექტორში, არამედ ზოგადად ეს შეწონილი პროცენტი შეიძლება იყოს უფრო საცხოვრებელი უძრავი ქონების ხვედრითი წილი აქ დიდია. პრაქტიკულად ჩვენ ვერ ხედავთ დიდ ფასების კლებას საინვესტიციო ქონების ნაწილში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალი გვაქვს მოთხოვნა, ჩვენ ყოველდღიურად ვიღებთ ჩვენი მომხმარებლისგან, ამ შემთხვევაში ადგილობრივი მყიდველისგან მოთხოვნას, რომ სულ შეეძენა საინვესტიციო უძრავი ქონების, ვინაიდან ცნობილია, რომ ასე დროს ფასები ვარდება და ხელსაყრელი ხდება უძრავი ქონების ყიდვა. თუმცა ფასების ვარდნა ჩვენ არ გვაქვს, ამას ჩვენ ვერ ხედავთ და აცდენილი არის, ასე ვთქვათ, მოლოდინი მყიდველის, რომ დაბალ ფასში იყიდოს ქონება და რეალურად მესაკუთრის რესურსი შეინახოს ეს უძრავი ქონება ძველი ფასით გაყიდოს და არ დაწიოს და ამიტომ ხდება ტრანზაქციების შეჩერება, ასე ვთქვათ, ბაზრის გაჩერება, რაც არ ვიცი რამდენ ხანს გაგრძელდება. Otras მხრივ, მკვეთრად დაიკლო იჯარა, განსაკუთრებით ტურიზმის და ჰოსპიტალიტის სფეროში, ბევრგან საერთოდ შეჩერდა. შესაბამისად, აი ეს პროცენტული თანაფარდობა იჯარა ფასთან მიმართებაში აღარ არის 8-12%, ეს ჩაბარდა ისტორიას და ის მომხიბლელობა, რაც იყო ამითი გამოწვეული, ჩვენ პრაქტიკულად დავკარგეთ. მესამე მიზეზი, რაც კიდევ უფრო მძიმეა და ჩვენ ამაზე გავლენას ვერ ვიქონიებთ, ეს არის ევროპის ბაზრების მომხიბლელობის გაზრდა. რაც გამოიწვია იმამ, რომ განსხვავებით საქართველოსგან უკვე პანდემიის დასაწყისშივე თებერვალ-მარტში ევროპაში საკმაოდ, ამერიკაში საკმაოდ დაეცა ფასი, მყისიერი რეაგირება ახასიათეს უფრო განვითარებულ ბაზრებს ეკონომიკის ტრენდის და ზოგადად მიმდინარე პროცესების მიმართ. საქართველოში უძრავი ქონება უფრო ნელა, უფრო პაუზით მიყვება ხოლმე როგორც წესი მიმდინარე მოვლენებს. იქ ფასები მაშინვე დაწიეს და აქედან გამომდინარე ბევრი პოტენციური ინვესტორისთვის, რომელიც მანამდე განიხილავდა საქართველოს, გახდა შესაძლებელი, რომ შეიძინოს ქონება სტაბილურ განვითარებულ ევროპულ ბაზრებზე და რასაკვირველია, ჩვენ ასეთ შემთხვევაში ამ კონკურენციას ვერ გავუძლებთ და ჩვენ ასე ვთქვათ კონკურენციის გარეთ აღმოჩნდით.
საინტერესოა ასევე ორი სიტყვით შევეხები, რატომ ხდება ის, რომ საქართველოში თქვათ იგივე ფასების კლება ჩვენ არ ქონია, როდესაც განვითარებულ ბაზრებზე მაშინვე დააგდეს ფასები, თუმცა ეს მოხდა პირველ ეტაპზე და ამის შემდეგ თქვენ იცით, რომ ფასწარმოქმნა არის დამოკიდებული მიწოდება მოთხოვნის ბალანსზე. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჭარბი მოთხოვნა გააჩნდა ამ ფასების დაწევის შედეგად ევროპულ ბაზარზე, ამან შესაძლებლობა გაუჩინა მესაკუთრეებს ევროპულ ბაზრებზე, რომ ნელ-ნელა აეწიათ ფასი და ძალიან ბევრი ქვეყანა აკეთებს განცხადებას და კვლევები გვაჩვენებს, რომ ეხლა ფასები კიდევ იმაზე უფრო მეტია, ვიდრე ადრე იყო. აი ამ ჭარბმა მოთხოვნამ ეს გამოიწვია, ვინაიდან გახშირდა ტრანზაქციები და გააქტიურდა ბაზარი. სრულიად საპირისპირო რა მოხდა საქართველოში. მიზეზი თუ რატო შეიძლება ასე მოხდეს, ბევრია, მაგრამ აქედან გამოვყოფდი ერთ-ერთ პირველს, ეს არის ქონების გადასახადი საქართველოში, რასაკვირველია დადებითი მხარეც აქვს ამას, მაგრამ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ბაზრის გაჩერებას ხელი შეუწყო იმან, რომ საქართველოში ქონების გადასახადი არის უფრო დაბალი ევროპის ბაზრებთან შედარებით, კომპანიებისთვის ეს არის 1%, ფიზიკური პირებისთვის თუ 40,000 ლარამდე არის შემოსავალი, საერთოდ არ არის გადასახადი, თუ არა, იქაც მაღალი გადასახადები არ გვაქვს. ხოლო ევროპულ ბაზრებზე ძალიან მაღალია ქონების გადასახადი და ქონების შენახვა თუ ის არ გაძლევს შემოსავალს ძალიან რთულია. და მეორე, როგორც ჩანს, მაინც საქართველოში უძრავი საინვესტიციო უძრავი ქონება აკუმულირებულია იმ სეგმენტის ხელში, რომელსაც არ ეჩქარება გაყიდვა, რომელსაც არ უჭირს ამ ქონების შენახვა და შესაბამისად შეუძლია მოუწოდოს უკეთეს პერიოდს ფასის დაკლების გარეშე. ხოლო ევროპაში ამისგან განსხვავებით ევროპულ ბაზრებზე მაინც არა მხოლოდ ძალიან მდიდარი სეგმენტის ხელშია უძრავი ქონება, არამედ ასევე საშუალო შემოსავლის სეგმენტის ხელშიც, რომლებიც ამ მაღალი ქონების გადასახადის პირობებში ცდილობენ შეინარჩუნონ ლიკვიდურობა დააგდონ ფასი და სწრაფად გაყიდონ ქონება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, არ კიდე უფრო რთულ პირობებში არ ჩავარდნენ. ასე რომ შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, აი დღეს რაც ხდება ბაზარზე და შევადაროთ სხვა ბაზრებს, ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ ამაზე კიდევ ვისაუბროთ, ადაპტაცია, რაც უფრო სწრაფად მოახდინეს განვითარებულ ბაზრებზე, იმიტომ რომ მეტი გამოცდილებაც აქვთ ასეთი კრიზისების, უფრო ჯანსაღად, ასე ვთქვათ, მიყვებიან ის უძრავი ქონება არის ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, ეკონომიკის და ჩვენ შემთხვევაში ეს უფრო არის, ასე ვთქვათ, კაპიტალი, რომელსაც ადამიანები აგროვებენ და უფრო რთულად, ასე ვთქვათ, ცდილობენ რთულად შეუძლიათ მისი ლიკვიდურობის შენარჩუნება. ალბათ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად ჩვენი ბაზარი აღდგება და ამის მოწმე გავხდით კიდევაც ცოტა როგორც კი გაუმჯობესდა ჩვენი ჯანდაცვის მდგომარეობა მაშინვე წამოიწია ბაზარი და დაახლოებით 70% ცხოველები ბაზარი აღდგა და ამას ალბათ ჩვენ უფრო მარტივად გადავიტანთ და შიდა მოთხოვნის საფუძველზე ბაზარი აღდგება, თუმცა აი იმ საინვესტიციო პოტენციალის დაბრუნება, რაც საერთაშორისო ბაზარზე ჩვენ ხვდით და მომხიბვლელს, ამას ალბათ უფრო მეტი ძალისხმევა ჭირდება, რაღაც განსაკუთრებული სპეციალური სახელმწიფო პროგრამები და ინიციატივები სჭირდება, ტურიზმის აღდგენის დინამიკაზე იქნება დამოკიდებული და ასევე საერთაშორისო ბაზრების იმ ახალ რეალობაზე, რომელზეც ჩვენ რასაკვირველია გავლენას ვერ ვიქონიებთ, მაგრამ პირიქით ეს პროცესი იქონიებს ჩვენს შიდა ბაზარზე მომდევნო პროცესებზე საკმაოდ თვით გავლენას.
მარიკა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პარალელებისთვის და შეჯამებისთვის. ახლა გადავინაცვლებთ თორნიკესთან. თორნიკე თქვენ წარმოადგენთ TBC კაპიტალის კვლევების დეპარტამენტს. TBC კაპიტალი ასევე მუდმივად ამონიტორინგებს ბაზარს და ხშირად გვთავაზობთ ბაზრის მიმოხილვას რეპორტების სახით. საინტერესოა თქვენი შეჯამება 2020 წლის ჭრილში, განსაკუთრებით საცხოვრებელი უძრავი ქონების მიმართულებით, ასევე ყველა ვიცით, რომ იპოთეკური სესხები არის უძრავი ქონების სექტორის მთავარი მამოძრავებელი და აი ამ კუთხითაც თქვენი ვთქვათ ექსპერტული ანალიზი იქნებოდა საინტერესო. ბატონო, მადლობა დიდი. ესე იგი, წელის შეჯამება ალბათ უკვე შეიძლება 25 დეკემბერი არის და იმ აღდგენის დინამიკის შეჯამებაც შეიძლება, რაც მიდის უძრავი ქონების ბაზარზე. ალბათ აქ მაინც ცალ-ცალკე ჯობია რომ ვილაპარაკოთ თბილისზე და ბათუმზე მაგალითად, თუნდაც საცხოვრებელი უძრავი ქონების კუთხით, იმიტომ რომ ბათუმის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარი რეალურად არ არის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარი, საინვესტიციო ქონების ბაზარი უფრო არის. ეხლა ესე იგი და მოლოდინების რომ მივალბათ ალბათ ამას, თავარი აღდგენის ერთ-ერთი კომპონენტი ამ შემთხვევაში იყო ეს სუბსიდირების პროგრამა, რაც ივლისიდან მოყოლებული იყო და სადაც დაახლოებით 700 მილიონზე არავა, მაგრამ დაახლოებით მაგდენი ახალი იპოთეკა შეიქმნა ბაზარზე. ესე იგი, აღდგენის დინამიკა თბილისში გაყვა ფაქტიურად შეიძლება ითქვას ამ სუბსიდირების პროგრამას. ბოლო თვეებს თუ შევხედავთ, დაახლოებით აგვისტოდან მოყოლებული მკვეთრი სხვაობა არის ახალი ბინების და ძველი ბინების ზრდის ტემპში და ახალი ბინების სექტემბრიდან მოყოლებული პოზიტივში არის გასული ზრდის კუთხით, როცა ძველ ბინებზე მაგალითად კლებულობს მოთხოვნა, ანუ სუბსიდირებამ ფაქტიურად მოთხოვნა შეიძლება ითქვას მიმართა პირველადი ბაზრისკენ და მიმართა დეველოპერების მიერ გასაყიდი პროდუქტისკენ, რაც სექტორის მხარდაჭერის ერთ-ერთი მიზეზი იყო. ანუ გაიზარდა ახალი ბინების წილი. ეგ ფასებზე არის საინტერესო ალბათ როგორც თბილისში, ისე ბათუმში სხვადასხვა რამეები ქმნის ამ ფასს. თბილისის ფასს რომ შევხედოთ, უფრო როგორც ირაკლი სწორად აღნიშნა, მიქსის ცვლილებასთან გვაქვს საქმე ვიღებ ფასდაკლებებთან, თუმცა პანდემიის ყველაზე ისეთ მწვავე ეტაპებზე ფასდაკლებებით საკმაოდ დიდი იყო დეველოპერების მხრიდან. ბათუმში ზოგადად უფრო ფასდაკლებები გაჩავს ამ ფასს დაბლა. თბილისშიაც ხდებოდა შეწონილ ფასს რო შევხედოთ მართლა გაყიდვებით, ყველაზე დიდი დარტყმა ივნისში, მერე უკვე ივლისში, დაახლოებით -10%-მდეც იყო ერთი პერიოდი ახალი ბინების გასაყიდი ფასები, რაც მერე სუბსიდირების პროგრამასთან ერთად ამობრუნდა ზემოთ. ოღონდ ამას მაგალითად არ გაყოლია გაქირავების ფასი, როგორც სწორად აღინიშნა, რამაც იდეაში ქირის იელდის შემცირება გამოიწვია. თბილისში საშუალო იელდები დაახლოებით პანდემიის დაწყებამდე 9% იყო, 8.9% იყო აი ბოლოს იანვარში. მაგის მერე ხა იელდი ჩამოსულია დაახლოებით 7.1%-ზე. ქირის ფასს რომ არ მიყვება გასაყიდი ბინის ფასები, ეს სხვადასხვა წინა პრაქტიკები აჩვენებს, რომ ქირის ფასი არის ხოლმე წინწრები ინდიკატორი მაგისი ერთ-ერთი. მაგალითად 2015 წელს, როცა გაუფასურება მოხდა უძრავი ქონების, ჯერ ქირა დაკორექტირდა 60 თვეში დაკორექტირდა ბინების გასაყიდი ფასიც. ეხლა უკვე გასული არის დაახლოებით 6 თვე, რაც დოლარში ფასში კორექტირება არ ჩანს დიდად. პირიქით, ანუ სუბსიდირების პროგრამის ხელშეწყობით ახალ ბინებზე ფასები დაბრუნდა დაახლოებით და მიქსი იწვევს ცვლილებას, როგორც თქვით. ქირის ფასები კიდე კლებულობს. მაგალითად, ჩვენი ერთ-ერთი მოსაზრება არის, რომ ზუსტად ის, რომ სუბსიდირების პროგრამა აჩენს მოთხოვნას ბინების ყიდვაზე, ეს უწყობს ხელს იმას შორის, რომ გეპი არის აქ შენარჩუნებული და დაახლოებით ფსკერი ფასის, ესე ვთქვათ, ფლორი, უბრალოდ რომ დავადოთ, არის იქ, სადაც წავიდა ქირა. ქირა წასული არის დაახლოებით, სხვილ კლებაზე არის მათ საუბარი. მაგრამ უძრავი ქონების ფასები დაახლოებით იმ ნიშნულზეა ხა, რამდენადაც პანდემიამდე იყო შეიძლება ესე ითქვას. თვითონ ტრანზაქციების კუთხითაც საინტერესო არის, ანუ ეს 700 მილიონის პორტფელი თუ down payments გავითვალისწინებთ, დაახლოებით შეიძლება ნიშნავდეს 800-900 მილიონის სადღაც ბინების გაყიდვას ბაზარზე. აქედან რამდენი იყო ახალი მაგისი ზუსტად თქმა და რამდენი ისედაც იყიდიდა ბინას ბაზარზე რთული არის ზუსტად თქმა. თუმცა ეფექტი საკმაოდ დიდი უნდა იყოს ჩვენი აზრით. ეგ ასახული არის მაგალითად იმაში, რომ უბრალოდ გაიყო მიმართულებები, თქვათ ახალი და ძველი ბინების და მან რაოდენობრივად გამოჩნდა ეფექტი. ამ სუბსიდირების ეფექტის გარეშე აი ეს არის ალბათ სათქმელი, როგორ განვითარდება მომავალ წელს თუ არ იქნა სუბსიდირება ბაზარი. ჩვენ მგონია, რომ პირველ კვარტლებში მაინც დაახლოებით 15%-იანი სხვაობის მიცემა შეუძლია სუბსიდირების პროგრამის ყოფნას და არ ყოფნას თბილისში გაყიდვებში. ორი რამე არის გასათვალისწინებელი ალბათ. პირველი ის, რომ ფუნდამენტალები ისედაც ბაზრის უფრო ჯანსაღია, ანუ რაც ფუნდამენტურად ქმნის მოთხოვნას, მაგალითად, ანუ დასაქმება რო ავიღოთ მშპ-ს დაბრუნება, რო ავიღოთ გადმორიცხვები, რომელიც ტურიზმის გარდა
ფაქტიურად მაგალითად გადმორიცხული რემიტანსები კარგ დონეზე არის, კონფიდენსი ბრუნდება ნელ-ნელა მომხმარებლის, ინფლაცია არ არის დაუშვათ ძალიან მაღალი. ეს ყველაფერი უწყობს ხელს, რომ ფუნდამენტური მოთხოვნა დაბრუნდეს, თუმცა მაგალითად ეს გააქტიურებული პანდემია და სუბსიდირების პროგრამის ყისიერი გამორთვა შეიძლება ესე დავარქვათ, მაინც ამ სხვაობას ჩვენი აზრით მოგცემდა. Am თბილისში ეფექტი საკმაოდ დიდია. კიდევ ერთი პოზიტივი რაც სუბსიდირება მოიტანა, ალბათ თბილისში იპოთეკის კუთხით და სახსენებელი არის იპოთეკის პროპორცია არის გაზრდილი, გაცემული იპოთეკების პროპორცია მთელი უძრავი ქონების ბაზართან. ანუ თუ შევხედავთ ესე 2018 წლის ბოლომდე სანამ პასუხისმგებლობიანი დაკრედიტების რეგულაცია შემოვიდა და იპოთეკის ფარდობა ბაზართან დაახლოებით იყო 50%. მან იყო რომ ერთი იპოთეკა ერთზე მეტ ბინასაც ქმნის ხოლმე, ანუ მეორად ბაზარზე იპოთეკით გაყიდული ბინის ფულით მე ადამიანი მიდიოდა და პირველ ბაზარზე ყიდულობდა ბინას. მაგრამ უბრალოდ პროპორცია რო ავიღოთ უხეშად იყო 50%, მე ეს ჩამოვიდა დაბლად 30-40%-ის ფარგლებში მოძრაობდა ხოლმე პანდემიამდე. ეხლა სუბსიდირების პროგრამის დროს ეს წილი არის ისევე გაზრდილი გადაცდა 50%, ანუ 2018 წლის დონეს დაუბრუნდა. რაც სექტორისთვის საკმაოდ დახმარება არის, იმიტომ რომ ლიკვიდობა ეგრევე შეძლის სექტორს დაუშვათ განსხვავებით შიდა განმადებით გაყიდული ბინისაგან მაგალითად. და პოზიტივი არის ზოგადად cash flow-ში არ გაჭედვის კუთხით სექტორის, ანუ ამ მხრივაც პოზიტიური ეფექტი ამ პროგრამას ჰქონდა. და კიდე ასევე სწორად აღინიშნა ის, რომ affordable housing რაც შეიძლება დაარქვა, ანუ ხელმისაწვდომ სახლების გაყიდვას შეეწყო ხელი. ანუ შედარებით მცირე ზომის ბინები გაიყიდა, არა პრემიუმ სეგმენტის ბინები გაიყიდა შედარებით იაფუ ბნებში, ესეც შეიძლება ითქვა, გაიყიდა ნაკლებ შემცირდა შედარებით იაფუ ბნებში, გლდანში, სამგორში, ნაძალდებში, მაშინ როდესაც მაგალითად საბურთალოზე, მთაწმინდაზე ესე შემდეგ ცოტა უფრო მკვეთრი კლევები დაფიქსირდა ზოგადად. ანუ ჩვენ ზოგადად გვგონია რომ საქართველოში იპოთეკური პორტფელი ჯერ კიდევ უნდა გაიზარდოს, ანუ თუ შევხედავთ მაგალითად სხვა ქვეყნებთან შედარებით, ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი, აი ევროკავშირთან შედარებით მაგალითად მორტგეჯის ფარდობა გვაქვს მშპ-სთან და ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იპოთეკის პროცენტები. და ჩვენ წარსულ გამოცდილებასაც თუ გადავხედავთ, ანუ ისტორიულად ძალიან ისეთი მყარი მათემატიკური კორელაცია არსებობს პროცენტის კლებას შორის და იმ თვეში გაყიდვების ზრდას შორის, ანუ ეს მარტივი სანახავი არის. ანუ და ზოგადად რაც უფრო შეგვიმცირდება პროცენტები იპოთეკური პორტფელის ზრდის, ესე იგი ტენდენცია სამომავლოდ უნდა შენარჩუნდეს. აი მომდევნო წლებში რაც უფრო გაგვეზდება მშპ-და. მაქედან გამომდინარე ციდიაში აი მაგ ეფექტითაც ალბათ ის რომ დიდი გავლენა ქონდა ამ სუბსიდირების პროგრამას თბილისზე აიხსნება. თქო კიდევ ერთხელ ვამბობთ რომ თბილისზე, იმიტომ რომ თბილისის ჰაუზინგი რეალური ჰაუზინგია და ეს არის დაფუძნებული მეტწილად იმ მოთხოვნაზე რომ საცხოვრებელი სახლი იყოს, ან მეორე სახლი იყოს, second homes რასაც ეძახიან, ბათუმზე არ ქონია ამას ზეგავლენა. Ei ბათუმზე რო ვთქვათ ორი სიტყვით, მან დიდიაში მოლოდინებიც ალბათ ცოტა უფრო ტურიზმის აღდგენასთან არის დაკავშირებული და არა ეკონომიკის გაჯანსაღებასთან. ბათუმის ბაზარი იმითი არის გამორჩეული, რომ მან მყიდველების 40 და ნუ შეიძლება ითქვას ნახევარი, ბოლო სტატისტიკებით რასაც ვთვლით დაახლოებით 40 და რაღაცა პროცენტი ჯამურად არის უცხოელი. პერ კაპიტა ტრანზაქციებსაც რო შევხედოთ ქალაქებში, ბათუმში არის ყველაზე მაღალი პერ კაპიტა ტრანზაქცია ადამიანებზე, იმიტომ რომ ესე იგი მოთხოვნის უდიდესი ნაწილი არის წამოსული გარედან. მან არის უკრაინული, რუსული, აზიური ქვეყნებიდან მოთხოვნა, ისრაელიდან მოთხოვნა, ევროკავშირიდან სხვათა შორის მზარდი მოთხოვნა, თურქეთის ძალიან დიდი მოთხოვნა იყო. ეს მოთხოვნა ფაქტიურად გაქრა იმასთან ერთად, რომ ნუ პირველი ეს პანდემია, ლოკდაუნი, მე ტურისტულ სეზონს უკავშირდება ხოლმე ბათუმში, მაგალითად თბილისში თუ მეოთხე კვარტალში არის ხოლმე ყველაზე მეტი გაყიდვები. ბათუმში მესამე კვარტალში არის ხოლმე ყველაზე მეტი გაყიდვები, ანუ ტურისტულ აქტიურ სეზონს ემთხვევა ხოლმე. და ბათუმის იელდები, როგორც სწორად აღინიშნა, მართლაც ესე იგი ზოლების მიხედვით განსხვავდება ქალაქის, რა თქმა უნდა, პირველ ზოლში უფრო მეტი არის ხოლმე, მაგრამ აი ზუსტად მაგ რეინჯებში, როგორც ითქვა, დაახლოებით 9-დან 7-დან 12%-მდეც მერყეობდა. 7-8-დან დაახლოებით 12%-მდე სხვადასხვა ტიპის უძრავი ქონების იელდები. პლუს ბათუმში იყო ჩვენი გადმოსახედიდან იელდის შემოსავლის გარდა დიდი price appreciation-ის პოტენციალი, ანუ ინვესტორს ორი მიმართულებიდან შეეძლო ამ ეტაპზე მიიღო შემოსავალი ჩვენი გადმოსახედიდან. პირველი ქირის მაღალი შემოსავალი მომიდა და მეორე ფასიზდიდან, იმიტომ რომ ბათუმის კარგი უბნები, ესე ვთქვათ, შევსებულია ისე თუ ასე. და მან ფასიზდის პოტენციალი ჯერ კიდევ იყო ნორმალურ პირობებში. აი ეს პოტენციალი იდეაში ეხლა გამქრალი არის
მაგას სუბსიდირების პროგრამა სამწუხაროდ ვერ უშველის, საჭირო არის ამ საერთაშორისო მოთხოვნის დაბრუნება. ეს პოტენციალი მაღალი იყო, ვიდრე ამ ყველა ჩამოთვლილ ქვეყანაში რა ვთქვით, მაგალითად საშუალო დეპოზიტის რეიტი, იმიტომ რომ ადამიანს მან დეპოზიტის დადების ნაცვლად ერჩივნა, რომ ეს ბინა ეყიდა, ხშირად მაგალითად უფრო მაღალი იყო, ვიდრე იპოთეკის რეიტიც, რათაც ამ ადამიანს შეეძლო, რომ იპოთეკური სესხი მოეტანა თავის ქვეყანაში და შეეძინა ბინა ბათუმში. ესე იგი, ბათუმში ბინების აუთლუქს რო შევხედოთ ჩვენსაც, მან მიგვაჩნია, რომ ეს აუთლუკი 2021 წელს ჯერ კიდე საგრძნობად იქნება შევცირებული, პირველ ორ კვარტალში გონია, რომ გართულებით ტრანზაქციების მხრივ 55 და 40%-იანი აი სადღაც ამ რეინჯში კლებაში შეიძლება შენარჩუნდეს. დაახლოებით მეოთხე კვარტლის ბოლოსკენაც გონია, რომ სულ არ იქნება აღდგენილი, თუმცა აღდგენის დინამიკისკენ წავა. რაც შეეხება თბილისს, მან უკვე მიგვაჩნია, რომ წლის ბოლოსკენ ბაზარი დაბრუნდება, ასე ვთქვათ, 2019 წელს ვადარებ, რა თქმა უნდა, 2019 წლის ბოლო ორი კვარტლის დონეზე დაახლოებით ესე დინამიკა შეიძლება ველოდოთ. ფასების გადმოსახედიდან არის ერთი მნიშვნელოვანი, კიდე რასაც მაგალითად სუბსიდირების პროგრამის გაგრძელება შეუწყობდა ხელს, რომ კურსის გაუფასურება ისახება ხოლმე რაღაც დაახლოებით ნახევარით, თუ სტატისტიკა შევხედავთ საკმაოდ დიდ ხნიანს თბილისის ბაზარზე, მერე უკვე გასაყიდ ფასში ხოლმე დოლარში. ეს მაგალითად 2015 წელს ესე მოხდა, წინა დიდ ესეთ პერიოდებში რაღაცა მსგავსი რეიტით ხდებოდა, ეხლა არ არის ეს მომხდარი, როგორც ვთქვით, ანუ ფასი დაბრუნებული არის. ამ კურსის კორექტირების ეფექტი შეიძლება ჯერ კიდევ წინ იყოს, აი მაგიტო გააჩნია, როგორ დაბრუნდება მოთხოვნა და იქნება თუ არა ამისი ხელშემწყობი პროგრამა რაიმე. შეიძლება რომ ამ კურსის კორექტირების შედეგად რაღაც ფასებზე ზეგავლენა უკვე აისახოს დაუშვათ 2021 წლის დასაწყისში შედარებით უფრო ვიდრე მანამდე. აი ესეთი მოლოდინის დაუშვათ საპირწონე იქნებოდა სუბსიდირების პროგრამის გაგრძელება დაუშვათ ბაზარზე. ჯამური აუთლუკი ეს არის ალბათ თბილისი შედარებით მალე დაბრუნება, ბათუმი შედარებით უფრო ტურიზმზე დამოკიდებული აღდგენა. თორნიკე, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო შეჯამებისთვის, დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვის საინტერესოა თბილისის და ბათუმის უძრავი ქონების აი ამ ბოლო ტენდენციების შეჯამება და გარკვეული პროგნოზების მოსმენა, ასევე იპოთეკური სესხების თემის, ასე ვთქვათ, განხილვა და შეჯამება და გარკვეული მოლოდინების პროგნოზის გაკეთება. ეხლა გადავინაცვლებთ თეკლასთან. თეკლა, თქვენ კუშმან and Wakefield ჯორჯიას წარმოადგენთ საკონსულტაციო დეპარტამენტს ხელმძღვანელობთ. საინტერესოა ამ შემთხვევაში თქვენი შეჯამება და ჩვენმა რესპონდენტებმა ისაუბრეს სტუმარ-მასპინძლობის სექტორის გავლენაზე უძრავ ქონებაზე. ვიცით, რომ ეს ორი სექტორი ურთიერთგადაჯაჭვულია. თქვენი, ასე ვთქვათ, დაკვირვებით, თქვენი გამოცდილებით და საერთაშორისო, ასე ვთქვათ, კონტაქტებით და ინფორმაციით. რა ასახვა პოვა უძრავ ქონებაზე სტუმარ-მასპინძლობის სექტორის ესეთმა შეჩერებამ, კრიზისმა და საინტერესოა საკურორტო უძრავი ქონების ჭრილში ჩვენ ბათუმზე ვისაუბრეთ, იგივე საინტერესო იქნებოდა საამითო სათხილამურო კურორტების მიმოხილვაც. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. აღარ გამეორდები, ბევრი რამ აღინიშნა ჩვენი რესპონდენტების მიერ. რა თქმა უნდა, ტურიზმის უკვე აღინიშნა ის, რომ ტურიზმის შეჩერებამ ყოველგვარი ეფექტი მოახდინა ბათუმში ბინების გაყიდვაზე. ბათუმში ბინები აბსოლუტურად სიმართლე არის ის, რომ პირველი ზოლი განსაკუთრებით ეს არ არის საინვესტიციო ბაზარი, ეს არ არის რეზიდენტული ბაზარი. აქედან გამომდინარე, ხედავდით, რომ იმის პარალელურად, როდესაც სუბსიდიის პროგრამის ხარჯზე თბილისში ყოველთვიურად ფაქტიურად ჰქონდა ზრდა, გარდა აგვისტოსი. თბილისში ტრანზაქციების ზრდა ეს არ აღინიშნებოდა ბათუმში. ბათუმში გვაქვს ფაქტიურად კლება. სანამ არ აღდგება ტურიზმის ბაზარი, ბათუმში ჩვენც არ ველით არანაირად რაიმე ტიპის აღდგენას. იმის გათვალისწინებით, რომ საკურორტო სათხილამურო ზონებიც ამ შემთხვევაში გვაქვს გუდაური იქნება თბაკურიანი ბათუმში, როგორც არსებული არის ეს რაც ვეძახით service departments ამ ტიპის პროდუქტი ასევე წარმოდგენილი არის გუდაურში და ბათუმში, გუდაურში და ბაკურიანში უკაცრავად. და ამათი მთავარი საბაზრე ბაზარიც არის უცხოური ინვესტიციები, ამ შემთხვევაშიც იგივე მოლოდინი ვრცელდება ამ ბაზრებზეც. თუმცა ამ მომენტში მე არ მაქვს ზუსტი რიცხვები ტრანზაქციებთან დაკავშირებით, ამიტომ ამას ვერ შემოგთავაზებთ. მე მინდა კომენტარი გავაკეთო კონკრეტულად, ბევრი ითქვა უკვე საცხოვრებელ ბაზართან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, რომ ბაზარი საკმაოდ აღდგა. უბრალოდ მინდა რომ დაუბრუნდე აპრილში ჩვენ გავაკეთეთ რამდენიმე კვლევა ჩავატარეთ, პირდაპირ დეველოპერებთან მქონდა გასაუბრებები და უბრალოდ მინდა რომ გავიხსენო რა მოლოდინები იყო აპრილში, როდესაც ჩაკეტილი იყო ბაზარი, ქალაქთა შორის მიმოსვლა იყო ჩაკეტილი, დაკონსერვებული ან დაპაუზებული იყო რამდენიმე მშენებლობები დეველოპერების მიერ. მაშინ იყო მოლოდინი დეველოპერებს, რომ დაახლოებით
შემცირდებოდა ფასები დაეცემოდა 20%-ით, რომ იქნებოდა 300%-იანი ვარდნაწლიური ჭრილში ტრანზაქციებში, რომ მოხდებოდა დაკონსერვება თუ შეჩერება მშენებლობების. საკმაოდ ნეგატიური იყო მოლოდინები აპრილში. თუმცა როგორც იცით, შემდეგ მაისში მოხდა უკვე დაანონსება სუბსიდირების პროგრამის და რეალურად წლის ჭრილში მხოლოდ 22%-იანი კლება გვაქვს ტრანზაქციების. გაყიდვების ფასებიც როგორც აღინიშნა ნომინალურად შეიცვალა, თვლილება განსხვავდება მეორად და პირველად ბაზრებზე, თუმცა ფაქტიურად სუბსიდიის პროგრამა ძალიან დაეხმარა რეზიდენტულ ბაზარს, საცხოვრებელ ბაზარს იმაში, რომ აღდგარიყო დროზე და ასე თქვა დაბრუნებულიყო გრძელვადიან ნიშნულებზე. რაც შეეხება ტურიზმს, სწორედ აღინიშნა ისიც, რომ იქიდან როგორც გახსოვთ, სექტემბერში ველოდით საზღვრების გახსნას, ზაფხულში იყო ძალიან დიდი პოზიტიური მოლოდინები. რეალურად აქ ვფიქრობ, რომ განსხვავება უნდა მოხდეს ურბანულ და რეზორტულ ტურისტულ ლოკაციებს შორის. ზაფხულში რეალურად კახეთში და შავიზღვისპირეთში იყო ზრდა, როგორც დატვირთულობაში, ისევე ფასებში. თუმცა ეს არის ის რეგიონები, სადაც მოთხოვნა ძირითადად გენერირდება შიდა ტურიზმით. იქიდან გამომდინარე, რომ ზაფხულში ასევე ჯერ კიდევ ბევრი კომპანია მუშაობდა სახლიდან, ამან განსაკუთრებით კახეთში შექმნა მოთხოვნა სამუშაო დღეებში, რაც რეალურად არ არის ტენდენცია, რასაც ხურებ წლების განმავლობაში, მოთხოვნა ძირითადად იზრდება შაბათ-კვირას. ეს იმით იყო განპირობებული, რომ ხალხს შეეძლო მოძრაობა სამუშაო დღეებში, რადგან სახლიდან მუშაობდა, უკვე მოთხოვნა მაიწია ორშაბათიდან პარასკევამდე. იგივე ტენდენციას ხედავდით ბათუმშიც. თუმცა მაღალი სეზონის გადასვლის შემდეგ, სექტემბრის ბოლოს უკვე ხდება ვარდნა. რაც შეეხება თბილისში, დატვირთულობა არაწეულა 8% იყო ყველაზე მაჩვენებელი, რომელიც დაფიქსირდა, ესეც ბრენდულ სასტუმროებში, იმიტომ რომ რეალურად თბილისის საქართველოს ბაზარზე, რომ შევხედოთ სტატისტიკას, უმრავლესობა სასტუმროების არის საოჯახო პატარა სასტუმროები, სადაც ფაქტობრივად 20 ოთახზე ნაკლები არის წარმოდგენილი. ეს სასტუმროები დაკეტილი არის, მთელი წელი არ გახსნილა. რამდენი სასტუმრო შენარჩუნდება, რა იქნება, რამდენი სასტუმრო დაიხურება და რამდენად სწრაფად. ამაზე რეალურად გლობალურად საუბრობს ჩვენი ორგანიზაცია Cushman & Wakefield. არის იმის მოლოდინი, რომ შეიძლება გარკვეულ ბაზრებზე 50% არსებული მოთხოვნის დაიკეტოს. ბავშვს 21 წლის დასაწყისში თუ ტურიზმი არ აღდგა, თუ ვაქცინის დისტრიბუცია არ მოხდა ისეთი სიჩქარით. ახლა ახალი შტამიც გამოჩნდა COVID-19-ის, რამაც რა თქმა უნდა რაღაც გაუარესება გამოიწვია მოლოდინების. თბილისის ბაზარზე როგორც აღნიშნე, ძალიან დაბალი იყო დატვირთულობა და მუშაობას განაგრძობდა რეალურად მხოლოდ ბრენდული სასტუმროები. ესეც ის დაბალი დატვირთულობა, რაც აღნიშნებოდა, ალბათ განკრებებული იყო გარკვეული ბიზნეს ვიზიტებით, გამონაკლისი ვიზიტებით, რომელიც დაშვებული იყო წლის განმავლობაში. კომერციულ ბაზარზეც უკვე გაკეთდა კომენტარები, ამაზე ბევრს აღარ ვისაუბრებ, თუმცა აღნიშნავ, რომ ასევე ჩატარდა ჩვენი მხრიდან ოპერატორებთან გასაუბრება და მათი მოლოდინები არის ის, რომ 21 წელსაც ბაზარი რეალურად არ აღდგება, 21 წელსაც ისინი უშვებენ იმას, რომ შეიძლება შემცირდეს შემოსავლები ბრუნვა დაახლოებით 20%-ით. არ ველით იმას, რომ ახალი ბრენდების შემოსვლა მოხდება ბაზარზე, თუმცა უნდა აღინიშნოს ის, რომ 2020 წელს რეალურად ერთი ბრენდი დაემატა ბაზარს, ეს იპეკიოლი, რომელიც შემოიყვანა Retail Group Georgia. ამის პარალელურად გავიდა ბაზრიდან ICR-ის მიერ წარმოდგენილი Parkhouse-ი, პრომოდი გავიდა, Banana Republic გავიდა, არის ბრენდები, რომლებიც ტოვებენ ბაზარს. და ეს მოძრაობაც 2021 წელს იმის მიხედვით, რომ ჩქარა აღდგება ბაზარი, ესეც შეიძლება აღინიშნოს. საოფისე ბაზართან დაკავშირებით აღნიშნავ იმას, რომ როგორც აღინიშნა უკვე ძალიან დიდი pipeline-ში არის ძალიან დიდი მიწოდება A-კლასის დიდი pipeline-ი გვაქვს ძალიან, თუმცა რეალურად რას ხედავთ 2020 წელს, რომ ამ ბაზარში ქვებაზარმა, coworking-ების ქვებაზარმა პოვა რეალურად წარმატება. ხალხი რაც უფრო წამოვიდა, გლობალურადაც არის იმის მოლოდინი, რომ მოხდება ასე ვთქვათ გადაფასება ოფისების სივრცის, რა შეგვჭირდება ოფისი, რა როლს ასრულებს ოფისი, სამუშაო პირობის შექმნაში თუ კოლაბორაციაში, რა როლი აქვს ოფისს და შეიძლება რომ ტენდენცია წავიდეს ზუსტად უფრო მოქნილი ვარიანტებისკენ, როგორც არის მაგალითად coworking space-ები, თბილისიც ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი შანსი არის, რომ ამ ტრენდს ავყვეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან ძირითადად საერთაშორისო კომპანიები, ბევრი კომპანია წარმოდგენილი არის საკმაოდ მცირე სტაფით, რომელსაც არ ჭირდება დიდი ოფისი იმისთვის, რომ წარმატებით განახორციელოს საქმიანობები. ამიტომ შეიძლება მოხდეს ზუსტად ეს მოძრაობა ოფისებიდან უფრო coworking space-ებისკენ. თეკლა, ძალიან დიდი მადლობა, რომ შეეხეთ რეგიონალური სასტუმროების თემას, ზოგადად სასტუმროების და მასპინძლობის სფეროს თემას, ასევე გარკვეულწილად რიტეილის სავაჭრო ბრენდების მიმართულებაც მიმოიხილეთ.
დარწმუნებული ვარ, რომლისთვის საკმაოდ ისეთი ასე ვთქვათ, მიღება მოხდება ჩვენი ვთქვათ თოლქის ფარგლებში. თუმცა მე მისმის, რომ ძალიან რთულია კონკრეტული პროგნოზების გაკეთება და რჩევების მიცემა. თუმცა ძალიან საინტერესო იქნებოდა ძალიან მოკლედ თქვენი ასე ვთქვათ რჩევები და მოლოდინები 2021 წლისთვის. ირაკლი, როგორი იქნება, ბევრი ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, შევაჯამეთ წელი და გარკვეულწილად მთავარი მიმართულებები გამოიკვეთა ყველა ქვესექტორის ჭრილში. მოკლედ რომ კიდევ ერთხელ შევაჯამოთ და ვთქვათ, ვისაუბროთ მოლოდინებზე, რას უნდა ველოდოთ ცალკეულ მიმართულებაში და რა იქნება ძირითადი, ასე ვთქვათ, გამოწვევები ან შესაძლებლობები 2021 წლისთვის. ბატონო, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ზოგადადაც ასე მიღებულია, რომ ეს ეკონომიკური აღდგენა განვითარებად ქვეყნებში ბევრად უფრო ნელა მოხდება, ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში. თან იმასაც უნდა შევხედოთ, რომ განვითარებადი ქვეყნების რა ნაწილი არის დამოკიდებული ტურიზმზე, რა, ანუ ის ნაწილი, რომელიც უფრო არ დამოკიდებული, ისინი კიდევ უფრო ნელა აღდგენის ტემპი ექნება. ნუ სამწუხაროდ ჩვენ მაგ სექტორში ვხვდებით, ჩვენ განვითარებადი ქვეყანა ვართ და დიდად ვართ, ჩვენი ეკონომიკა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ტურიზმზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ როგორ განვითარდება ეს ტურიზმზე საერთაშორისო ასე ვთქვათ გადაადგილების საკითხები რა. სასტუმრო სექტორსაც შეეხება რა, რო გადავიდეთ ასე ვთქვათ ლოგიკურად, ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ ეს 4 ფაზა ეს 4 წლიანი ფაზა, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ გამოვყავით პირველი წლევანდელი წელი, რასაც ჩვენ ვეძახით ზოგადად ამ პანდემიის ან ვირუსის უკონტროლო გავრცელება, არა მარტო ჩვენთან საქართველოში, არამედ ზოგადად რეგიონში, მთელ მსოფლიოშიც, ანუ ეს ახალი რაღაცა იყო, მოუმზადებელი შეხვდა, ასე ვთქვათ, საზოგადოება და ბევრმა ქვეყნებმა არც იცოდნენ როგორ სწორი იყო ჩაკეტვა, თუ სწორი იყო ნაწილობრივი და მოკლედ რაღაც იმების რაღაც მოკლედ ხან ერთს ვწდით, ხან მეორეს, ხან გამოვიდოდა, ხან არ გამოვიდოდა. ანუ ვფიქრობთ, რომ ეს წელი რაღაცნაირად რაღაცები გვასწავლა. შემდეგი წელი ჩვენ ვფიქრობთ, იქნება, რასაც ჩვენ ვეძახით, აი კონტროლირებადი გავრცელება, თუმცა აუცილებლად იქნება გავრცელება, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ეს ვირუსი ასე უცებ გაქრება, მიუხედავად იმისა, რომ უკვე არის ვაქცინა და ასე ვთქვათ, ბევრმა წამყვანა ქვეყნებმა დაიწყეს ამ ვაქცინის ასე ვთქვათ უკვე გამოყენება, თუმცა მნიშვნელოვანი აღვნიშნოთ, რომ ეს ვაქცინა პირველ რიგში, ასე ვთქვათ, მოიხმარენ აი მოწყვლად ჯგუფებს და შესაბამისად არ მოხდება ყველას განვითარებად ქვეყნებშიც ყველას ასე ვთქვათ აცრა და ანუ შესაბამისად ჩვენ რეგიონს უნდა უყუროთ რა, იმიტომ რომ ჩვენი ბაზარი ტურიზმის 70-80% შედგება იმ მეზობლებისგან, ხო? ანუ ჩვენთან ჩამოდიან ჩვენი მეზობლები. ანუ უნდა ვნახოთ იქ რა მოხდება. ახლა ამერიკელები და გერმანელები რო აიცრებიან, შეიძლება ამას დიდი ეფექტი ჩვენ ტურიზმზე არ გქონდეს. ძალიან მნიშვნელოვანია რა მოხდება რუსეთში, რა მოხდება უკრაინაში, თურქეთში, აზერბაიჯანში, სომხეთში. რა, ანუ ეს ჩვენი სამეზობლო რასაც ვქვი რა. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაინც შემდეგი წელი იქნება ეს კონტროლირებადი გავრცელების ესა, ანუ მართვადი გავრცელება იქნება და ძალიან პატარა აღდგენას ველოდებით ტურიზმის იმაში რა. შეიძლება ეს საერთაშორისო მიმოსვლა აღდგეს, თუმცა ძალიან ბევრი შეზღუდვები იქნება. ხა არის საუბარი, რომ თვითონავში ვერ ახვალ თუ არა გაქვს დამადასტურებელი მოწვევა, რომ აცრილი ხარ რა და ეხა აცრილი შეიძლება ევროპაშიც ვერ მოხდეს ყველას აცრა, რომელსაც შეიძლება უნდოდა ჩვენთან ჩამოსვლა. ნუ ჩვენ სამეზობლოზე ხო საერთოდ საუბარი არ არის, ამიტომ ცოტა ნაკლებად ოპტიმისტური განწყობები გვაქვს ზოგადად ტურიზმის აღდგენასთან დაკავშირებით შემდეგ წელს და მაინც ისევ ადგილობრივ ტურიზმზე იქნება დიდწილად დამოკიდებული. თუმცა შიდა გავრცელების თემებიც კარგად არის ასე ვთქვათ შესაძლებელი, იმიტომ რომ ხედავთ აგერ როგორც კი გაგვექცა ხელიდან ეს პანდემიის მართვა, ზამთრის კურორტები დაიკეტა მორჩა, ხო? ანუ არის რისკი იმისა, რომ ეს მართვად იმაში თუ არ გადავიდა, ანუ ზაფხულშიც იგივე მდგომარეობა ქონდეს და ბათუმიც იყოს დაკეტილი და სხვა რეზორტ სასტუმროებიც რა. ამიტომ ეგ მნიშვნელოვანი ის არის. შემდეგი ეტაპი იქნება უკვე ამის შემდეგი წელი 2022, ანუ მას ჩვენ ვეძახით, რომ უკვე ფაქტიურად სამედიცინო გადაწყვეტა ხელმისაწვდომი იქნება ფართო საზოგადოებისათვის, ან იმუნიტეტი იქნება გამომუშავებული, ან უკვე აცრილი იქნება ძალიან დიდი რაოდენობა, ასე ვთქვათ, პოტენციური ტურისტების, ვინც ჩვენთან არიან ჩამოსვლელები და 2023 წელს ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის უკვე დაბრუნება, ну, რასაც ასე ვთქვათ, ვეძახით ახალ რეალობასთან და ну, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეხა რომც მოიხსნას ხვალ ეს პანდემიის საკითხი, არ ნიშნავს, რომ ყველაფერი უცებ დაბრუნდება, რაც ჰქონდა 2019 წელს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვნად არის შეცვლილი ადამიანების, ასე ვთქვათ,
ზოგადად ქცევა რა, ეკონომიკური ქცევა. ამიტომ ის ტურისტი, რომელიც ჩვენთან ჩამოდიოდა, შეიძლება აღარ ჩამოვიდეს, შეიძლება სხვა ტიპის ტურისტი ჩამოვიდეს, მაგ სხვა ტიპის ტურისტს სხვანაირი ინფრასტრუქტურა ჭირდება, სხვანაირი მომსახურება ჭირდება, სხვანაირი რაღაც სერვისები უნდა დავახვედოთ. ამიტომ 23-იც, 24-იც იქნება ამ ახალ რეალობასთან ადაპტაციის პერიოდი რა. ახლა ჩვენ ბიზნესებსაც მოუწევთ რაღაცების შეცვლა, ეს შეიძლება უცებ ვერ მოახდინონ, იმიტომ რომ დააკვირდნენ რა როგორ მოხდება. ამიტომ ჩვენ ვფიქრობ, აი შემდეგი 3-4 წელი აი ესეთი ზანტი განვითარების პერიოდი იქნება სამწუხაროდ რა. და ამას გვინდა არ გვინდა ეკონომიკაზეც ეფექტი ექნება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი წილი არის ტურიზმის ჩვენს ეკონომიკაში. რაც შეეხება საცხოვრებელ უძრავქონებას, მან მე ვფიქრობ, რომ სწორია რომ ვთქვათ, რომ თუ ეს სუბსიდირების პროგრამა არ გაგრძელდა, ალბათ იქნება კლება მნიშვნელოვანი და ხო არ ვიცი ხა ზუსტად პროცენტული მაჩვენებლების თქმა ცოტა რთული არის, მაგრამ მნიშვნელოვან წილს თამაშობს ზოგადად იპოთეკური დაკრედიტება ამ ბაზრის ფორმირებაში ძალიან დიდ როლს თამაშობს და თუ მისი სტიმულირება არ მოხდა ხო არის მაგის რისკი რომ მნიშვნელოვნად დავარდეს და რა შეიძლება ამ წლის სადაც 20-22%-იანი კლება გვაქვს იმ მაჩვენებელზე მივალ თუ არა დიდი კითხვის ნიშანი არის ამიტომ რაღაცნაირად რეკომენდაციაც იქნებოდა რომ რაღაცნაირად შეიძლება იგივე ფორმით არა მაგრამ სხვა ფორმით ამ სტიმულირებაზე ასე ვთქვათ იფიქროს სექტორმაც და კანონმდებელმაც და ნუ ვიცი იქნება მთავრობაში რაც შეეხება საოფისე მიმართულებას როგორც გითხარით მან ჩვენ რაღაც მოძრაობებს ველოდებით, ფასების ცვლებას ველოდებით და ზოგადად ასევე სწორად იქნა ნახსენები, რომ ზოგადად ოფისის საჭიროების გადახედვა ხდება რა, ეხლა ჩემ კომპანიაზეც რო გადავხედო, ანუ ჩვენ ფაქტიურად ეხლა ვხვდებით, რომ ის ფარტი რაც გვაქვს ნაქირავები შეგვიძლია რომ ძალიან თავისუფლად იმის ნახევარშიც დავეტიოთ და დანარჩენი თქვა და ამ რაღაც დისტანციურ იმაზე გადავიყვანოთ თანამშრომლები, ხო, რომელიც მარტო ხარჯების შემცირების კუთხით კი არა, ასევე ამ ადამიანებზე თანამშრომლების мотиваციაც არის. ძალიან ეს მოქნილი გრაფიკი ძალიან მოწონს ბევრს და ვფიქრობ, რომ ეხლა რომს დავბრუნდეთ ჩვენ ხვალ ეს საოფისე ფარტი რაც ჩვენ დღეს გვაქვს, იმის ნახევარიც საკმარისი იქნება ჩვენთვის და დარწმუნებული რომ ბევრი კომპანიაც ასე ფიქრობს რა და რაღაც ახალი მოძრაობაც არის საერთოდ ევროპაში, რომ ეს რაღაცნაირად ახლებურად შეხედონ ამ ოფისის საჭიროებას რა. კოუორკინგიც ძალიან საინტერესო მიმართულება არის, ვფიქრობ, რომ ეს მოქნილობას მნიშვნელოვნად აძლევს კომპანიებზე. კოუორკინგზე საინტერესო და კარგი მოთხოვნა იქნება, თუ ეს მოქნილობას აძლევს კომპანია სავაჭრო ცენტრები, ზოგადად ვაჭრობასთან დაკავშირებული უძრავი ქონება მან და ალბათ ყველაზე ცუდი პროგნოზები შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დიდწილად არის დამოკიდებული წყვილობით უნარიანობაზე, როგორც მოგიხსენებათ, ეს ნელ აღდგენასთან ერთად წყვილობით უნარიანობაც ძალიან ნელა დაბრუნდება, შეიძლება ითქვას ეკონომიკაც რო აღდგება, კიდე რაღაც პერიოდი ჭირდება, რომ ეს წყვილობით უნარიანობა ადგეს და ეს ჩვევა ისევ რომ ამ ხარჯვის, ასე ვთქვათ, დაბრუნდეს, იმიტომ რომ დღეს ყველას ეშინია, არ იცი რა იქნება ხვალ და მაინც გინდა არ გინდა ის ადამიანი, ვისაც დიდად არ იყო, ასე ვთქვათ, დამზოგველი, ხო, არ ზოგავდა ბევრს, დღეს უკვე ფიქრობს, რომ იაქვს შეიძლება შესაძლებელი, მაგრამ ვარჯობია, რომ დავზოგო მეტი თანხა, რომ ასე ვთქვათ, მომავალი არ ვიცით როგორი იქნება და მაგიდან გამომდინარე, ვფიქრობ, ეს სავაჭრო სექტორს ყველაზე უფრო დაეტყობა ეს პერიოდი და რაღაცნაირად მათ მოქნილობა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს სავაჭრო ცენტრებმაც და მფლობელებმაც რაღაცნაირად ეს გაიგონ და აი მოქნილ სისტემაზე გადავიდნენ რა, ეს რაღაცნაირად რისკების გადანაწილება და იჯარა რომელიც მიმურგი არის ასე ვთქვათ გაყიდვებზე იქნება მთავარი ასე ვთქვათ თამაშის წესი ამ სექტორში შემდეგი რამდენიმე წლის განმავლობაში. ხო, ინვესტორების კუთხითაც ვიტყვი ერთი-ორი კითხვას. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი ნელა აღდგება, ეს ყოველთვის ქმნის შესაძლებლობებს ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა არ გვინდა ეს შემოსავლების მაჩვენებლები ასახავს აუცილებლად პოვებს ფასებზე რა. ინვესტორი ყოველთვის ელოდება და სპეციალიზირებული ინვესტორებიც არიან, რომ ასეთ პერიოდებში მიდიან და ყიდულობენ, ანუ ამ ასე ვთქვათ, distress ფანდები არის ძალიან ბევრი, სხვადასხვა ტიპის ფონდები არის, რომელიც შედიან და ყიდულობენ. ნუ ერთ-ერთი კითხვა არის, რამდენად საქართველოს არის მათთვის ესეთი ბაზარი, იმიტომ საქართველოს პრობლემა ის არის ზოგადად, რომ ძალიან პატარა ბაზარია და ზოგადად დიდ ფონდებსაც და დიდ ინვესტორებთან საუბარი ძალიან რთული არის და მე ვფიქრობ, რომ ისევ და ისევ დიდწილად დამოკიდებულები ვიქნებით ადგილობრივ ინვესტორებზე. ჩვენ გვყავს საქართველოში საკმაოდ ბევრი ინვესტორი, ეს იქნება კერძო პირები თუ ასე ვთქვათ კომპანიები, რომელსაც საკმაოდ მაღალი ლიკვიდურობა აქვს და შეუძლიათ, რომ ინვესტიციები განახორციელონ საქართველოში და ისევ ის ქვეყნები, ვინც ჩვენ ირგვლივ არის რა, ალბათ რომელსაც უფრო ტრადიციული ნაცნობი ბაზარი არის და ალბათ სწორი იქნება რომ მაგათზე მოხდეს კონცენტრირება და ანუ ფასების დაკლება გვინდა არ გვინდა მოხდება ეს ეკონომიკა არის
თავისუფალი ბაზარი განსაზღვრავს საბოლოო ჯამში ფასებს, როგორც კი ვარდება. ანუ ეხლა დაბალი ილდით შენ კონკურენციას ვერ გაუწევ ქვეყანას ეხლა. ამერიკაში და ევროპაში თუ ილდი 3-4-5% არის, მაგრამ შენთან 12, 14, 15 მაინც უნდა იყოს, რომ ვიღაც მოვიდეს, უციდან გაგიდოს ფული. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბაზარს დაარეგულირებს ამას, რაც ჩემი აზრით, მაინც ფასები დავარდება საბოლოო ჯამში ამ საინვესტიციო ნაწილზე მაინც. ირაკლი, დიდი მადლობა ესეთი პრაქტიკული, ასე ვთქვათ, პროგნოზებისთვის და რჩევებისთვის და დარწმუნებული ვარ ბიზნეს და ვთქვათ ამ სფეროთი დაინტერესებულ ადამიანებს დაეხმარება და იქნება გზამკვლევი. მარიამ, შენთან გადმოვინაცვლებ, საინტერესო იქნებოდა რემაქს კაპიტალის პერსპექტივიდან, თქვენი პერსპექტივიდან პროგნოზები, რას უნდა ველოდოთ 21 წელს, რა შესაძლებლობებს ქმნის მომდევნო წელი, რა გამოწვევები იქნება, თუ შეგიძლიათ რომ მოკლედ ვესაუბროთ ამ თემაზე. კი ბატონო, რასაკვირველია ისე ყველაფერი გამოკიდებულება ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე, რა წელი გვექნება ამ კუთხით, რამდენად იმუშავებს ვაქცინა, რა ტემპში მოაღწევს, ასე ვთქვათ, მოიცავს ჩვენს რეგიონს, განვითარდება თუ არა ახალი შტამები, ახალი საფრთხეები იქნება თუ არა, თუ ოპტიმისტურად შევხედავთ ყველაფერს და ვიფიქრებთ, რომ ეს ბოლო ტალღა დაავადების გავრცელების, სავარაუდოდ 2021 წელი უნდა იყოს სწავლის და დასკვნების გამოტანის და რაღაცნაირად ტემპის აკრეფვის წელი, სრულად აღდგენას ბუნებრივია ვერ დაველოდებით ამ წელიწადს, ამას დაჭირდება კიდევ 2-3 წელი, თუმცა შეიძლება ბევრი რამ ვისწავლოთ. უძრავი ქონების ბაზარი საკმაოდ ახალი არის საქართველოსთვის. ეს არის ის მიმართულება, რომელსაც დიდი ისტორია არ აქვს და როგორც კერძო მესაკუთრეები, ისევე კომპანიები, რომლებიც უძრავი ქონებას ფლობენ, ან ყიდულობენ, ან ინვესტიციებს ახორციელებენ, ასეთი კრიზისების პირობებში საკუთარი გამოცდილებით სწავლობენ და კარგია როდესაც სწავლობ სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე და გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ასეთ პერიოდში ყველაზე უფრო მთავარი არის დროული ადაპტაცია. ამაზე ხშირი საუბარია სხვა ქვეყნებშიც, ჩვენთანაც, თუმცა მაინც ვთვლი, რომ უფრო ნელი ტემპია ჩვენთან ამ ადაპტაციის კუთხით, რაც გარკვეულწილად გვაკარგინებს იმ შესაძლებლობას, რაც შეგვიძლია გქონოდა. თუ ჩვენ ამ წელიწადს გამოვიყენებ იმისთვის, რომ რაღაც გარკვეული დასკვნები გავაკეთოთ, როგორც ესეთი მაღალი სახელმწიფოებრივ დონეზე, ისევე საბანკო სექტორში, ასევე დეველოპერულ სექტორში, თუ კერძო მესაკუთრეების კუთხით, ვფიქრობ, რომ უფრო მზად შევხვდებით მომავალ კრიზისებს. ჩვენ ასეთი რთული კრიზისი გვახსოვს 2008 წელს ჰქონდა, თუმცა სხვანაირად განვითარდა, იქ ფასების კლება სადღაც 35-40%-მდე იყო. აღდგენა დაჭირდა ბაზარს სადღაც 2 წელი, თუმცა სხვა გარემოებებიც იყო მაშინ, მიუხედავად მსოფლიო რეცესიისა, რაც პარალელურად მიმდინარეობდა, ჩვენ კიდევ ომის ფაქტორი ჰქონდა, მაგრამ ასევე ძალიან დიდი დახმარებები მივიღეთ მაშინ და აი ამ დახმარებებმა და ასე ვთქვათ ეკონომიკაში შემოსულმა უცხოურმა დახმარების სახით მიღებულმა და ასევე ინვესტიციის სახით მიღებულმა თანხებმა გარკვეულად სწრაფად გამოგვიყვანა ამ მდგომარეობიდან. დღეს ცოტა უფრო სხვა სიტუაცია არის, განწყობებს ამ სფეროში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პრაქტიკულად განწყობა არის 40-50%, როდესაც ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას და თუნდაც ჩვენ თუ დავინახავთ რაღაც სინათლეს გვირაბის ბოლოს და იმას, რომ ასე ვთქვათ, დაავადების მართვის კუთხით ჩვენ გვაქვს გარკვეული წინსვლა, უკვე განწყობა, სანამ თუნდაც ჯანმრთელობის კუთხით გაუმჯობესება გვექნება, გაუმჯობესებს სიტუაციას. ის რომ რაღაცნაირად გავდივართ ბოლოში ამ დაავადებასთან ბრძოლაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად შევხედოთ, რომ ერთ სფეროზე არ ვიყოთ ჩამოკიდებული, დივერსიფიცირება ეკონომიკაში ძალიან მნიშვნელოვანია. თუ არ ვსვები, ჩვენი მშპ-ს ტურიზმი წარმოადგენს სადღაც 33-35%, თუ არ ვსვები, ჩვენი მშპ-ში შეიძლება არასწორ ციფრს ვამბობ, მაგრამ დაახლოებით თუ ჩემი კოლეგები გამისწორებენ ამ ეს არის მშპ-ს წილი ტურიზმის, მაშინ როდესაც იტალიაში სულ 16% არის, რომელიც ტურისტულ ცენტრად არის მოხსენიებული, ხო?
ანუ რაღაცნაირად დივერსიფიცირება საჭირო არის და ამ კუთხით ფიქრი. მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ დავინახეთ, რომ ძალიან სენსიტიურია ჩვენი ბაზარი ფასის მიმართ და ესეთი ტიპის სახელმწიფო სუბსიდირების პროგრამები ძალიან ეფექტური იყო ამ ბიუჯეტური სეგმენტის საცხოვრებელ ნაწილში და ვფიქრობ, რომ თუ ეს არ გაგრძელდა რაღაც ალტერნატიულ ინიციატივაზე უნდა იფიქროს სახელმწიფომ, სხვა შემთხვევაში აღარ გვექნება ესეთი სწრაფი აღდგენა საცხოვრებელ სექტორში და გვექნება სერიოზული კლება, ვინაიდან მთლიანად განაპირობა აი ამ დახმარებამ, ასე ვთქვათ, ის წინსვლა, რაც საცხოვრებელ სექტორში ჰქონდა. ასევე საბანკო სექტორში ალბათ რაღაც ნაბიჯებია გადასადგამი, ცოტა უფრო პასიურად მოიხსნა ბანკები საკუთარი, ასე ვთქვათ, რისკების გადაზღვევის მხარე დაიჭირეს უფრო მეტად, ვიდრე ვთქვათ, რაღაცნაირად დახმარება, გარდა იმ რასაკვირველია იპოთეკის გადავადებისა, რაც თავიდან ჰქონდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება იყო, თუმცა იპოთეკების ინტერესის 10%-ის დაწევამ შეიძლება ძალიან დიდი წინსვლა გამოიწვიოს და საკმაოდ დიდი мотиваცია შექმნას იპოთეკური პორტფელის გაზრდაში ბანკებისთვისაც, რაც კარგია და ასევე დეველოპერული სექტორის მხარდაჭერის კუთხით და ტრანზაქციების შენარჩუნების და ბაზრის მოცულობის შენარჩუნების კუთხით ძალიან დიდი мотиваცია შექმნიდა ბანკებმა, რომ იმუშაონ ამ დარგში. რასაკვირველია დეველოპერებს ურჩევდი, რომ დააკვირდნენ, როგორ შეიცვალა ქცევითი ნაწილი, ადამიანები საცხოვრებელ სეგმენტში გაცილებით უფრო დიდი ყურადღება მიექცევა რეკრეაციულ ადგილებს, უფრო დიდ სივრცეებს, უბნური განვითარების პროექტებს, რაც შეცვლის და ძალიან დროული და სწორი იქნება წერტილოვან ურბანულ პროექტებს, რაც მოჭარბებული იყო განსაკუთრებით დიდ ქალაქებში და თბილისში. და ალბათ დროა რომ სწორედ ეს რეკრეაციული ტიპის უბნური განვითარების პროექტებზე დაფიქრდნენ. საოფისე ნაწილზე ბევრი თქვა და მეც ვეთანხმები ჩემ კოლეგებს, რომ ქცევა იცვლება კორპორაციების, კომპანიების, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ოფისები საჭირო არ იქნება, შეიძლება დიდი ოფისი გადავიდეს პატარაში, გარკვეულად სამაგეროდ დისტანციის მოთხოვნა ჩნდება ადამიანებს შორის და შეიძლება ამან გაზარდოს სადღაც უფრო სივრცეები, ყოველ შემთხვევაში რაღაც როტაციის ტენდენციას ვხედავთ, სადაც შეიძლება დიდი კომპანიები უფრო პატარა სივრცეში გადავიდნენ, პატარა კომპანიებისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდეს A-კლასის თქვათ ბიზნეს ცენტრები, ან უფრო გაუმჯობესებული ფართები, ანუ ამ სექტორში გარკვეული ცვლილებები იქნება და ალბათ საბოლოო ჯამში არამხოლოდ მოთხოვნის გამო, არამედ მიწოდების გაზრდის გამო საკმაოდ ბევრი ბიზნეს ცენტრები აშენდა და შენდება ბოლო პერიოდში, სავარაუდოდ გვექნება ფასების კლება. რაც შეეხება სხვა სექტორებს, ზოგადად უფრო ნელი ტემპით ალბათ აღდგება საინვესტიციო უძრავი ქონების კუთხით, ასე ვთქვათ, ბაზარი, თუ დროული არ იქნება ადაპტაცია მესაკუთრეების მხრიდან და მესაკუთრეებს ვურჩევდი, რომ არ გაუშვან ის მომენტი, როდესაც სწორი ფასის შეთავაზება არის ყველაზე უფრო გადამწყვეტი, ვინაიდან ფასების კლება აუცილებლად გარდაუვალი იქნება, იმიტომ რომ ეს მოყვება როგორც წესი იჯარის ფასის კლებას და გარკვეული რესურსი არის, ასე ვთქვათ, ამოწურვადი, შესაძლებელია რომ რაღაც რესურსით შეინარჩუნო უძრავი ქონება, მაგრამ სწორი დრო უნდა შეარჩიო, უფრო სწორ ფასად გაყიდვისთვის, იმისთვის რომ ვთქვათ, ვისაც რასაკვირველია გაყიდვის სურვილი აქვს, იმისთვის რომ შემდეგ უფრო დაბალ ფასად არ მოუწიოთ მესაკუთრეებს თავიანთი უძრავი ქონების გაყიდვა, ანუ ლიკვიდურობის შენარჩუნება ამ შემთხვევაში არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და ის მიზანი, რაც რითიც უნდა ხელმძღვანელობდნენ უძრავი ქონების მესაკუთრეები. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო რჩევებისთვის. გეთანხმებით, რომ ესეთი დროული და ადაპტირებული გადაწყვეტილებები მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ვთქვათ, შემდგომ უკვე გრძელვადიანად სწორი შედეგი
ეს კომპანიას, ინვესტორს, დეველოპერს თუ სხვა მონაწილე მხარეს, ასე რომ ეხლა გადავინაცვლებთ თეკლასთან, თეკლა თქვენი ხედვები საინტერესოა, ბევრი რჩევები, რეკომენდაციები გაჟღერდა. თქვენ რას ურჩევდით უდავე ქონების სექტორში ჩართულ კომპანიებს თუ თქვათ დაინტერესებულ პირებს და ძალიან მოკლედ როგორია თქვენი პროგნოზები 2021 წლისთვის? 2021 წლისთვის პროგნოზები გაჩნია სექტორს რა თქმა უნდა. პირველ რიგში საცხოვრებელი სექტორით დავიწყებ, ამაზე ვილაპარაკეთ საკმაოდ. ველით რომ პირველი კვარტალი განსაკუთრებით იანვარში ვარდნა იქნება ტრანზაქციებში, ზოგადად ეს ისტორიულად ტრენდი არის, დეკემბერში ყველაზე მეტი ბინები იყიდება წელიწადის განმავლობაში, იანვარში ყოველთვის დეცემბერში ბინების გაყიდვა. თუმცა შემდეგ ტრადიციულად თებერვალში და მარტში აღდგება ბინების გაყიდვები. თუმცა საინტერესო იქნება რა მოხდება 2021 წელს. იქიდან გამომდინარე რომ როგორც აღინიშნა უკვე სუბსიდირების პროგრამა მთავრდება, ეს შექმნის გარკვეულ პირობებს, რომელმაც შეიძლება შემდეგ შეანელოს, ასე ვთქვათ, ბინების გაყიდვა თებერვალსა და მარტში. გარდა ამისა, საინტერესოა რამდენად დააჩქარა, ასე ვთქვათ, სუბსიდირების პროგრამამ გაყიდვები. შეიძლება იყოს გარკვეული ნაწილი ყიდველების, რომლებიც აპირებდნენ დაუშვათ მომავალში ბინის ყიდვას და შემდეგ სუბსიდირების პროგრამის შედეგად, ასე ვთქვათ, იყიდეს 2020 წელს ბინა, როდესაც შეიძლება იყიდოთ უფრო მოგვიანებით. ანუ ეს ფაქტორი რა თქმა უნდა ცოტა რთული არის რომ გამოვსახოთ რიცხვებში, თუმცა შეიძლება ეს ფაქტორიც იყოს. ყოველ შემთხვევაში ველით რომ 2019 წლის მონაცემს არ დაუბრუნდება ბაზარი 2021 წელს, ალბათ 2022 წლის დასაწყისისთვის ვფიქრობთ რომ რაღაც უფრო უნდა დაუბრუნდეს 2019 წლის ტენდენციით. რაც შეეხება ტურიზმს, ამ შემთხვევაშიც სწორედ აღინიშნა რომ დამოკიდებული ვართ აბსოლუტურად გლობალურად რა მოხდება, გლობალურად როგორ აღდგება ტურიზმი, ვაქცინის დისტრიბუციაზე. თუმცა რეალურად ეს არის ნდობის კრიზისი არის, ნდობის ფაქტორი უნდა აღდგეს ადამიანების მიმართ, ვინც იმოგზაურებენ. აქ ბევრი ფაქტორია, რამაც შეიძლება ერთი მხრივ ხელი შეუწყოს ჩვენთან ტურიზმის აღდგენას, რაღაც მახასიათებლები საქართველოში საერთაშორისო ტურიზმის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ალბათ ის, რომ ჩვენთან ძირითადად ტურიზმის მოცულობით ბიზნეს ტურიზმი უფრო ნაკლები არის, ვიდრე leisure რეკრეაციული ტურიზმი. მოლოდინი არის იმისი, რომ მაის ტურიზმი, ანუ ბიზნეს ტურიზმი უფრო ნელა აღდგება, ვიდრე რეკრეაციული ტურიზმი, რაც ჩვენთვის შეიძლება რაღაც უფრო პოზიტიური განვითარებაც იყოს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა არის იმის მოლოდინები, რომ ავიახაზები, ავიაბიმოსვლის აღდგენა უფრო ნელი იქნება. ამ შემთხვევაშიც ჩვენთან ტურისტების ძირითადი ნაწილი საქართველოში შემოდის, უფრო სახმელეთო საზღვარს კვეთავს. იქიდან გამომდინარე, ჩვენი ტურისტების დიდი ნაწილი არის შემოსული ახლო ტერიტორიებიდან, მეზობელი ქვეყნებიდან. ამ შემთხვევაშიც შეიძლება ეს მივიჩნიოთ როგორც ერთ-ერთი ასე ვთქვათ პოზიტიური ტენდენცია, რომელმაც შეიძლება ხელი შეუწყოს ტურიზმის აღდგენას საქართველოში. ზოგადად, კიდევ იყო იმაზე საუბარი, იმაზე იყო საუბარი, რომ ტურიზმის აღდგენას შეიძლება ხელი შეუწყოს ზუსტად აი ამ ახალმა ტენდენციამ, რომ უფრო და უფრო მეტი ხალხი თუ გადავა სამუშაოდ სახლიდან და შეიძლება ეს ტრენდი, რომ ოფისების დატვირთულობა შეიძლება დავარდეს გლობალურად, შეიძლება სახლიდან მუშაობა ნიშნავდეს არა სახლიდან მუშაობას, არამედ სხვა ქვეყნიდან მუშაობას. აქედან გამომდინარე შეიძლება ზუსტად ამ ბიზნეს ტურიზმის სადაც სახე შეიცვალოს და ეს უფრო იყოს გრძელვადიანი მოგზაურობა ამა თუ იმ ქვეყანაში, თუმცა არა როგორც დასვენება, არამედ როგორც მუშაობა იმ ქვეყნიდან. თუმცა ეს შეიძლება უფრო გრძელვადიანი ტრენდიც იყოს გლობალურად. რეალურად რაც ველით რომ 2019 წლის დონეს დაუბრუნდება ტურიზმი ალბათ 2023 წელს, თუმცა არა მანამდე. ყველაფერს გათვალისწინებით. შეიძლება ეს უფრო კონსერვატიული გათვალისწინებით იყოს, მაგრამ ყველაფერთან გამომდინარე, რომ ჯობია ამ შემთხვევაში ვიყოთ უფრო კონსერვატიულები. რა თქმა უნდა ვიზიარებ იმ აზრს, რომ ყველა სექტორში უნდა ადაპტირება უნდა მოხდეს ეხლა უნდა მოხდეს იმის განსაზღვრა თუ რამდენად შეიცვლება მოთხოვნა, რამდენად შეიცვლება კონსიუმერების მოთხოვნები. ზოგადად სასტუმრო სექტორში მაგალითად არის იმის მოლოდინი, რომ იქნება დიდი აქცენტი უფრო ტექნოლოგიურ ჰაი-ტექის გამოყენებაზე, ეს იქნება ჩეკინი თუ ჩეკაუტი, სხვადასხვა. ასევე არის მოთხოვნა ალბათ გაიზრდება იმაზე, რომ სასტუმროებმა შესთავაზონ თავიანთ სტუმრებს უფრო მოქნილი გრაფიკები, cancellation policy იქნება ეს თუ refund-ი ასე შემდეგ. ანუ უნდა მოერგოს ყველა სექტორი თავისი end user-ის, თავისი კონსიუმერის სვალებად მოთხოვნებს. რაც შეეხება საოფისე სექტორს, აქაც უკვე გავაკეთე კომენტარი ვეთანხმები იმ იდეას, რომ რა თქმა უნდა, საოფისე სექტორი არ ველით, რომ საოფისე სექტორი გლობალურად საქართველოში საერთოდ გაქრება, თუმცა იქნება ფილებები. რაში იყენებენ ოფისები? აი, როგორც
ბატონმა ირაკლიმ აღნიშნა, გადაფასება მოხდება, რამდენად დიდი სივრცე ჭირდება ნებისმიერ კომპანიას. ჭირდება თუ არა, რომ ყველა მისი მუშაკი იყოს ოფისში ყოველ დღე. როტაციული რეჟიმი იქნება, რომ უკეთად მუშაობს. ამ შემთხვევაში კომპანიებმა უნდა შეხედონ თავისი სტაფის პროდუქტიულობას, რამდენად პოზიტიურად იმოქმედა ამ 20 წლის ლოკდაუნმა, მსახიობ მუშაობამ, მათ ზოგადად კომპანიის ასე ვთქვათ, მუშაობას და ასე შემდეგ. ანუ ინდივიდუალური არის რჩევის მიცემა, ამიტომ არის საკმაოდ რთული. მხოლოდ ზოგადი რჩევები შეგვიძლია ამ შემთხვევაში შემოვიფარგლოთ. და ასევე ვეთანხმები იმას, რომ კომერციულ სექტორში ყველაზე რთული იქნება აღდგენა და თუ არა ბრენდების გასვლა, არ უნდა ველოდეთ ახალი ბრენდების შემოსვლას და ალბათ ნდობის ფაქტორიც აქაც უნდა აღდგეს. საინტერესო იქნება, როგორ განვითარდება e-commerce, ანუ online shopping-ი საქართველოში. აქამდე 20 წელი იყო რეალური წელი, როდესაც online shopping-ი გახდა ასე ვთქვათ თემა. აქამდე რა თქმა უნდა ჰქონდა ჩვენ გარკვეული პლატფორმები, მაგრამ რეალურად რა ქმნის online shopping-ს Online shopping-ის მთავარი ასე ვთქვათ პლუსი არის კომფორტი. შენ არ გიწევს წასვლა სავაჭრო ცენტრში, შეგიძლია მარტივად დააბრუნო ნივთი თუ არ მოგეწონა საბოლოო ჯამში. თუმცა ეს კომფორტის ელემენტი უფრო რეალურად აქვს online shopping-ს საზღვარგარეთ, ჩვენთან ამდენად არ აქვს, როგორც ისე საკმაოდ ხისტი მიდგომა აქვს საქართველოში რიტეილერებს იგივე დაუშვით დაბრუნებასთან დაკავშირებით. შეიძლება ესეც შეიცვალოს, შეიძლება online shopping-ი გახდეს უფრო მოქნილი, უფრო მეტი პლატფორმა დაემატოს და უფრო ამ თემაზე გადაინაცვლოს დაუშვათ კომერციული ბაზრის ნაწილმა ვიდრე ტრადიციული შოპინგის მიმართულებით. თეკლა, ძალიან დიდი მადლობა, რომ e-commerce-ის თემაც ახსენეთ და საინტერესო რჩევები მიეცით ჩვენს მაყურებელს. მთავარი რჩევა ეს არის მართლაც ადაპტაცია და მოქნილობის შენარჩუნება. თორნიკე, თქვენთან განმოვინაცვლებ, თუ შეგიძლიათ, რომ შესაძლებლობების ჭრილში პოზიტიურ ტალღაზე რომ დავასრულოთ, ვისაუბროთ, ანუ რა შესაძლებლობებს ქმნის 2021 წელი უძრავი ქონების სექტორისთვის. შესაძლებლობები მაინც 2021 წელი ისევე ამ იმიდან ცუდი სიტუაციიდან გამოსვლის წელი უფრო მგონია. შესაძლებლობა გარკვეული ტიპის ინვესტორებისთვის იხსნება, მაგალითად, აი ვინც იგივე თუნდაც ბათუმში ის თემა რაც ბაზომა ირაკლი თქვა, რომ ოპტამ ასე ვთქვათ ბინების გაკეთების თემა შესაძლოა დადგეს, ანუ შესაძლოა დიდი რაოდენობით შეიძინოს ვიღაც ინვესტორმა რაღაც ქონება იმის მოლოდინში, რომ price appreciation-ი მოხდება. ჯამში სხვა მხრივ, აი მართლა პირველი ოფისებში მობილობა შემცირებულად დარჩება სავარაუდოდ, ანუ პლუს ამას ემატება ძალიან დიდი supply, რაც არის დაახლოებით თბილისისთვის და ბაზრის მესამედი იყო შემდეგი 2 წლის მანძილზე გეგმაში დამატებით. ოღონდ ეს როდის გაიხსნება, ну რა თქმა უნდა შენაგებებში არის გადავადება, მაგრამ ამ მხრივ მიწოდებაც ბევრი არის უბრალოდ. სასტუმროებსაც რაც შეეხება, აქ ამ შემთხვევაში 2021 წელს შედარებით, აღდგენას ჯამურად არ ველოდებით. ოღონდ აქ ერთი საქმე არის 2023-ში ველოდებით ტურიზმის, მაგალითად ჩვენ ადამიანების რაოდენობრივ დაბრუნებას. თუმცა სასტუმროების მხრივ რა დახვდებათ მათ აქ როგორც supply, ეს მეორე თემა არის, ანუ pipeline-იც საკმაოდ დიდი იყო. რო შეხედოთ სამომავლოდ გაწერილ pipeline-ს, რა სასტუმროების შენდება და ბევრი სხვა შორის აგრძელებს შენებლობას. ანუ აი ამის matching-ი supply-ს და demand-ის აქ შეიძლება 2024-ში მოხდეს დაუშვათ სრულად. ანუ ისედაც ამ supply-ის დის გამო მაგალითად ჩვენ ბაზისურ basic მოდელებში რაც ჰქონდა, ფასების შედარებითი კლება ჰქონდა ADR-ების სასტუმროებზე გათვალისწინებული და ამ ტენდენციით შეიძლება მაგალითად 2023-ში თუ ადამიანების რაოდენობა აღდგა, ან 2022-ში წავიდა აღდგენისკენ და უშუალოდ და სადღაც -10%-ის ფარგლებში ვარაუდობთ 2022-ისკენ იქნება, აქ შეიძლება ფასები ჯერ არ დაბრუნდეს და ჯამში რეუპარი სასტუმროებს ჯერ კიდევ უფრო ნაკლები დარჩეს და უშუალოდ ეს ერთი თემაც ალბათ დგას. კომერციულ უძრავ ქონებაზე ვისაუბრეთ და საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ისევე, პირველი კვარტალი სუბსიდირების პროგრამის გარეშე სწორედ აღინიშნა, გონია რომ შედარებით შეიძლება ნაკლები გაყიდვა მოხდეს ვიდრე მეოთხე კვარტალში ამ წლის მაგალითად. თუმცა აი აქ უკვე გონია რომ მეოთხე კვარტლისკენ 2020-ის 2021-ის დასაწყისისკენ თბილისი თუნდაც დაუბრუნდება თავის საწყის ნიშნულს 2019 წლის კვარტლებს რომ შევადაროთ. სხვა მხრივ ძირითადი ესე იგი მოლოდინები ეს გვაქვს ასე ვთქვათ ბაზარზე.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ესეთი საინტერესო სტუმრობისთვის, ანალიტიკისთვის, თქვენი ექსპერტული შეფასებების გაზიარებისთვის. იმედი ვიქონიოთ, რომ 21 წელი, მომდევნო წელი იქნება წინსვლის წელი, ახალი შესაძლებლობების წელი. გილოცავთ ყველას დამბეჭობა ახალ წელს, პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ და წარმატებულ წელს. დაგემშვიდობებით.